BMG. დილა მშვიდობის ყველას, საქმიანები ვიქოგებით, 4 შაბათი დღე არის, ყველას გილოცავთ და აბა დავიწყეთ ჩვენი საქმიანი დილა. ამასობაში ეროვნულმა ბანკმა ლარის გაუფასურებას განცხადებით უპასუხა, გამოხმაურებაში კურსის მიმდინარე დინამიკაზე არსებით და გავლენ მნიშვნელოვან ფაქტორად ამ შემთხვევაში სხვათა შორის არც მეტი არც ნაკლები საპრეზიდენტო არჩევნები დასახელდა, რომლის თარიღი ჯერ კიდევ არ არის დეკლარირებული ცესკოს მიერ. ამასობაში საქართველოს რკინიგზამ კიდევ ერთხელ უპასუხა გადამზიდავებს, მორიგი განცხადებით გაავრცელა და სხვათა შორის დაპირისპირებული გადამზიდავები სასამართლოში მიიწვია. ფოთის თიზმა ელექტროავტობუსებისა და მეტროს ვაგონის მწარმოებელი ჩინური კომპანიების შემოყვანა გადაწყვიტა. ვნახოთ როგორ გამოუვა ეს ამბავი ფოთის თავისუფალ ეკონომიკურ ზონას, წარმატებები მათაც. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით კი ქვეყანაში ტურიზმისგან შემოსავალი 20.9%-ით გაიზარდა. ადმინისტრაციის წინასწარი მონაცემებით 2018 წლის იანვარ-სექტემბრის მდგომარეობით შემოსავალი უცხოური ტურიზმიდან საქართველოში $2.5 მილიარდ აჭარბებს. ოქტომბერში FAO-ს სურსათის ფასების ინდექსი არის შემცირებული, გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის FAO-ს ცნობით შაქრის ფასი მზარ ტენდენციას, რძის პროდუქტებზე, ხორცზე და მცენარეულზეთზე ფასების კლება აკომპენსირებს. 2019 წლიდან ეს დააინტერესებს განსაკუთრებულად სკოლის დირექტორებს, პედაგოგებსა და ადმინისტრაციის თანამშრომლებს ხელფასი გაეზრდებათ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას. წარმატებულ დღეს გისურვებთ. არც ისე მდიდარი საქართველოს, ალბათ უფრო ჯობს თქვათ, რომ ღარიბი საქართველოს საქმიან მაყურებელს, მაგრამ აუცილებლად გავმდიდრდებით ყველანი. საქართველოს მომავალი წლის ბიუჯეტი არასრული, მაგრამ ჩავთვალოთ, რომ 13 მილიარდი ლარი იქნება. ეს წინა წლებთან შედარებით მეტია და ამაში გასაკვირი არაფერია. და არც ისე ბევრია შეიძლება ჯამში, მაგრამ მთლიანი შიდა პროდუქტის მონაცემებს თუ ჩავხედავთ, იმასაც გაიგებთ, რომ მსოფლიოში არსებობს ქალბატონებო და ბატონებო არიან 65 მილიარდერი ცოცხალი ადამიანი, რომელთა ქონებაც საქართველოს GDP-ზე, ანუ მთლიან შიდა პროდუქტზე მეტია. ანუ საქართველოზე მდიდარი 65 ცალკე აღებული ადამიანია. მოკლედ, არც მეტი არც ნაკლები, ეს ყველაფერი Forbes-მა გამოითვალა. და Forbes-ის 2018 წლის პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანების სიაში ჯამში 2000-ზე მეტი, 2200 თუ არ ვთქვი მილიარდერი შედის და მათი ჯამური ქონება $9 ტრილიონ აღემატება და 400 ყველაზე მდიდარი ამერიკელის ქონება კი თითქმის $3 ტრილიონს აჭარბებს. ეს კი ჯამში მინდა გითხრათ, რომ გაერთიანებული სამეფოს მთლიან შიდა პროდუქტს აღემატება. ნუ კაი, გაერთიანებული სამეფო იქით იყოს, მოდი საქართველოს დაუბრუნდეთ საქართველოს ძალიან საინტერესო სტატისტიკით. საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტი მიმდინარე ფასებში 2017 წლის მონაცემებით 38 მილიარდ ლარს აღემატება, დოლარში კი 15 მილიარდზეა საუბარი. Forbes-ის მილიარდერთა სიის მიხედვით, როგორც გითხარით, დღეს მსოფლიოში 65 მილიარდერია, რომელთა ქონებაც საქართველოს ეკონომიკას, ანუ $15 მილიარდ აღემატება. იმედია გაგაგებინეთ, რამდენია საქართველოს ეკონომიკა ლარში, დოლარში და ეხლა მოდი გადავხედოთ იმ ადამიანებს, ვინც უფრო მდიდრები არიან, ვიდრე მთელი ჩვენი ქვეყანა ერთად აღებული და მისი ეკონომიკა. სიაში პირველ ადგილზე, როგორც ცნობილია, ჯეფ ბეზოსია, რომლის ქონებაც 5 ნოემბრის მონაცემებით, აი ამ პატივცემულის, $127 მილიარდი. რას ნიშნავს ახლა ეს? ეს ნიშნავს, რომ ის დაახლოებით 9-ჯერ მეტ
ქონებას, აქტივებს, თანხაში გამოხატულს, ფლობს, ვიდრე საქართველოა. იმ მილიარდერების სიის ბოლოში, რომელთა ქონებაც საქართველოს ეკონომიკაზე მეტია, დგას დონალდ ბრენი. ეს არის 86 წლის ამერიკელი და მისი ქონება 16 მილიარდ 400 მილიონს შეადგენს. საქართველოს ქონებას აღემატება სხვათა შორის H&M-ის ეს ბრენდი კარგად იცით, მაგრამ ასევე უნდა იცნობდეთ მის დამფუძნებელს, ერთ-ერთ დამფუძნებელს, ცხადია, სტეფან პარსონს და მისი ქონება დღეს Forbes-ი 16 მილიარდ 700 მილიონად აფასებს და შესაბამისად ისიც გაცილებით მეც ფლობს, ვიდრე მთელი საქართველოს ქონება ერთად აღებული. Facebook-ის დამფუძნებლის ცუკერბერგის ქონება საქართველოს მთლიან შიდა პროდუქტზე 3.7 ჯერ მეტი გამოდის, Bill Gates-ის ქონება 6.3 ჯერ მეტია და პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანის, ანუ ნომერ მესამე ყველაზე მდიდარი ადამიანის, ამ შემთხვევაში მე უკვე ვსაუბრობ Warren Buffett-ზე, მისი ქონება 5.6 ჯერ აღემატება საქართველოს ქონებას. მოკლედ, თუ კი 2016 წლის მონაცემებს ავიღებთ, რომ იმ პერიოდში პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანის Bill Gates-ის ქონება, რომელიც 75 მილიარდი იყო, მცირედით 1 მილიარდი დოლარით აღემატებოდა მაგალითად ისეთი ქვეყნის მთლიან შიდა პროდუქტს და ბიუჯეტს, როგორც ბიუჯეტი ნაკლებად იყოს ეკონომიკას, როგორც არის მიანმარი. ამავე პერიოდში იგივე ამასი ორტეგა ეთიოპიის მთლიანი შიდა პროდუქტის თოლქონებას ფლობდა, ანუ ერთი ცალკე აღებული ადამიანი, რომელიც 77 მილიარდს ფლობდა, ამასი ორტეგაზეა საუბარი, ეთიოპიის ეკონომიკის თოლფასი იყო ბაფეტის ქონება, ლუქსემბურგის ტოლი იყო 60.8 წლევანდელი ლიდერის ამაზონის დამფუძნებლის ჯეფ ბეზოსის ქონება კი 2016 წელს მთელი ბელორუსეთის ბელორუსის მთლიან შიდა პროდუქტს უტოლდებოდა. 45 მილიარდ 200 მილიონზეა საუბარი. აი ეს 2016-ის სტატისტიკას დავადარეთ. იმედია ესეც საინტერესო იყო, მაგრამ ეს არ არის ყველაფერი. 2018 წელზე გადმოვინაცვლოთ, ჯეფ ბეზოსის ქონება არც მეტი არც ნაკლები უკრაინის მთლიან შიდა პროდუქტს უტოლდება 2018-ში. იქ ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტი 95 მილიარდია. Warren Buffett-ის უტოლდება კენიისას, კენიის მთლიანი შიდა პროდუქტი 75 მილიარდია და კარლოს სლიმის არც მეტი არც ნაკლები ლიბიის ეკონომიკის ტოლფასი ქონება აქვს. არც მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობა და არც ერთ სულ მოსახლეზე მისი გადათვლა ოპტიმისტურ შედეგს არ მოგცემს. ეს ცალსახაა. სავალუტო ფონდი კავკასიის და ცენტრალური აზიის ქვეყნების პერსპექტივის შეფასებისას ამბობს, რომ ეკონომიკის ზრდა ძალიან დაბალია იმისთვის, რომ საშუალოვადიან პერიოდში მოსახლეობის ცხოვრების სტანდარტი გაუმჯობესდეს. შუაცურის სავალუტო ფონდმა ისიც დათვალა, რამდენი წელიწადი დასჭირდება რეგიონის ამ ქვეყნებს და დაადარა იმ ამბავს, რომ ფონდის ექსპერტები მიიჩნევენ, რომ მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის არსებული ტემპის და დემოგრაფიული ტენდენციების შენარჩუნების შემთხვევაში, რომელიც ასევე ცალსახად ძალიან დაბალია. საქართველოს აქვს შესაძლებლობა მხოლოდ 18 წელიწადში მიაღწიოს აღმოსავლეთ და ცენტრალური ევროპის ეკონომიკური განვითარების დღევანდელ დონეს. ანუ მთლიანი შიდა პროდუქტი მოსახლეობის ერთ სულზე $4,000-დან რომ გაიზარდოს, რაც იყო 2017 წელს, რომ გაიზარდოს 10,000, ანუ $11,000-მდე რომ გაიზარდოს, აი ამ პერიოდისთვის სავალუტო ფონდი თვლის, რომ არის საჭირო 18 წელი. ანუ 18 წელი არის დრო, როცა ამ რეგიონის ქვეყნები და მსგავსად საქართველოსი გადავლენ დაბალშემოსავლიანი სეგმენტიდან და კატეგორიიდან შედარებით მაღალში და არის თუ არა ეხა ეს დათვლები პესიმისტური, ოპტიმისტური თუ რეალისტური, იცით რას გეტყვით, სავალუტო ფონდში თუ აიციან. ეს ცალსახაა, მაგრამ არის მეორე რეალობა. ამ ქვეყნების მთავრობების და მათ შორის საქართველოსიც არსებული გეგმების მიხედვით და მაჩვენებლებით, რომელიც მიწოდებული გვაქვს სავალუტო ფონდზე, სწორედ ამის პროგნოზი აიგო რეალურად ის ყველაფერი, რაც მე გადმოგეცით და ეს არის ალბათ ის ერთადერთი რეალისტური პროგნოზი, რაც შეიძლება გაკეთდეს. ეხლა მოდი ესე შევხედოთ, არის თუ არა სავალუტო ფონდის პოზიცია აპრიორად მართალი და წყალი არ გაუვა? წყალიც გაუვა და გადახედავენ კიდე ზუმალ, როგორც კი ტემპს დაინახავენ ეკონომიკური ზრდისა და არც გაწითლდებიან. ჯობს ჩვენ ვივაშკაცოთ, მეტად აგრესიულები და თამამები ვიყოთ ეკონომიკური და
ინსტიტუციური რეფორმების დაჩქარებაში მოვიპოვოთ უკეთესი პოზიცია რეიტინგებში, გადავინასვლოთ და გავიუმჯობესოთ პოზიციები საინვესტიციო რეიტინგებში, რაც უკვე ტიპიურად განსხვავებული და ხარისხით ამაღლებული ინსტიტუციური ინვესტორების დაინტერესების საშუალებას მოგცემს. სხვათა შორის, აქვე სამეზობლოზეც და პარტნიორებზეც ზრდის დაგეგმილი ტემპით ევროპულ დონეს. იგივე სავალუტო ფონდის ინფორმაცია, ყაზახეთი მიაღწევს 7 წელიწადში, თურქმენეთი 10 წელიწადში, სომხეთი 23-ში, აზერბაიჯანი კი 45 წელიწადში. ესეთ დასკვნებს აკეთებს საერთაშორისო სავალუტო ფონდი. ხო, მართლა ყაზახეთის ხსენებაზე საქართველოს ყაზახეთის მიმართ არსებული დავალიანების მორიგი წილი დაფარა. ინფორმბიურო ყაზახეთის ცნობით ვალიდან 11.5 მილიონი დოლარი უკვე გადახდილია ნაწილი წელს სულ უკვე ჯამში 6.640.000 დოლარის გადახდა მოხდება და თანხის გადარიცხვა შეთანხმებული 4 ტრანშით განხორციელდება. გრაფიკის მიხედვით ვალის დაბარვის მომდევნო რიცხვი მიმდინარე წლის 30 დეკემბერია. რა დროსაც უკვე საქართველოს შემდეგი ტრანში უნდა გადაიხადოს. მიღწეული შეთანხმებით საქართველოს ყაზახეთის ვალი სრულად 2025 წლამდე უნდა დაფაროს. და 2017 წელს ქვეყანამ უკვე გადაიხადა 5 მილიონ დოლარამდე, სულ კი ჯამში თითქმის 25.5 მილიონი დოლარია გადასახდელი. ეს ჯერ კიდევ 90-იანი წლებიდან აღებული ვალის გადახდაზე შეთანხმება, რომელიც რამდენიმე წლიანი მოლაპარაკების შემდეგ შედგა და ანალოგიური გრაფიკით შესაბამისად დაიდო. ისე თუ იცით კიდევ რა თქვა საერთაშორისო სავალუტო ფონდმა, აქვე გეტყვით. ფონდი აღნიშნავს, რომ საქართველოში ყურადღება უნდა მიექცეს კონკრეტულ სექტორებში მაღალ კონცენტრაციას, რათა თავიდან იყოს აცილებული არაკონკურენტული გარემო. ანუ ფონდი ღიად მიუთითებს იმ ორ პრობლემატურ სექტორზე, რაზეც არის საუბარი და ამ მიმართულებით ის საბანკო სექტორსა და ჯანდაცვის სერვისებს გამოყოფს. საბანკო სექტორი და ჯანდაცვის სერვისები. ასე რომ აგერ ბატონო, კონკრეტული საფიქრალიც, ნაფიქრიც, გადათვლილიც და გააძრებულიც. მოთამაშეებიც ყველამ ძალიან კარგად იცით, ვინ არიან ბაზარზე, არ იცით მოთამაშეების ვინაობა, ბავშვმაც კი იცის ვინ არის კაკო, ასე რომ მიხედეთ, აგერ არის კონკრეტული ორი თემა. ამასობაში ბითფიური გრუპმა 80 მილიონის აქციების კერძო განთავსება წარმატებით დაასრულა. განთავსებას ხელმძღვანელობდა კორელია Capital. აქციების განთავსების პროცესს შეუერთდნენ ისეთი ინვესტორები, როგორიც არიან Asian Institutions, Macquarie Capital და Dentsu Incorporation, ევროპული საინვესტიციო კომპანია Armad Group, Jabre და Lion Group-ი, სპეციალური სიტუაციების საინვესტიციო ფირმა Argental Capital Partners-ი, სადაზღვევო ჯგუფი MASCF და Galaxy Digital. განთავსების პროცესში მონაწილეობა სხვათა შორის IT კაპიტალმაც მიიღო, რომელიც უკვე წლებია ბითფიურის ინვესტორია. პროცესში მრჩევლის სტატუსით იყო ჩართული ევროპული საინვესტიციო ბანკი, ასევე Brian Carner and Company. მოდი ერთი მოусმინოთ, რას ამბობენ ბითფიურის მესვეურები. 2018 წელი ბითფიურისთვის წარმოუდგენელი გაფართოების წელია. ინვესტორებისთვის აქციების კერძო შეთავაზება კიდევ ერთხელ ადასტურებს ჩვენს მისწრაფებას ახალი ტექნოლოგიების მიმართ, მათ შორის ხელოვნური ინტელექტის კუთხით. კომპანიის აღმასრულებელი ვიცე-თავმჯდომარის გიორგი კიკვაძის განცხადებით თავის მხრივ აქციების შეთავაზების მნიშვნელობაზე საუბრობს და მოდი გიორგის განაცხადიც მოვისმინოთ, რომელიც Bloomberg-ზე გავრცელდა. აქციების შეთავაზება ადასტურებს ინვესტორების ნდობას კომპანიის მიმართ. მისი თქმით, $9 მილიარდიანი შემოსავლით ბითფიური ბლოკჩეინ ტექნოლოგიების წამყვანი კომპანია. აქციების შეთავაზება კი ზრდის ახალ საფეხურზე გადაყვანას. ხო, ეს არ იყო გიორგი კიკვაძე, ამ თემასთან დაკავშირებით ალბათ უკვე შესაბამისად სხვა იმას გავაკეთებთ ინფორმაციის წარმოდგენას. წარმატებებს უსურვებ, ალბათ ლოგიკურად გადაებმევა კიდევ ერთი კარგი ამბავი საყველეში, რომელიც ბითფიურის ამ წარმატებებს ელის ეხმიანება. AFLR 1000-მა მსოფლიოში საუკეთესო იურიდიული კომპანიების ყოველწლიური შეფასება განაახლა. წლევანდელ რეიტინგში საუბარია ფინანსურზე და კორპორაციულზე მოხვდნენ საქართველოში მოქმედი კომპანიები BGI Legal, Dentonsi, BLC, Business Legal Bureau, გალობლიშვილი ძიძიგური ყიფიანი, BDO, ბეგიაშვილი and Company, ღვინაძე და პარტნიორები, LPA Law Firm, AFLR 1000
რომელიც სოფლიოში იურიდიულ და ფინანსურ კომპანიებს 1990 წლიდან ადგენს, ასევე აღნიშნავს და აფასებს, სხვა შორის ეს გახდა იდეაში ინსპირაცია ჩვენთვის, რომ ეს ამბავი მოგვეკითხა. კომპანია ნოდია ურუმაშვილი და პარტნიორები, მათ ასევე ძალიან მაღალი შეფასება მისცა, კერძოდ ავტორიტეტული ორგანიზაცია აღნიშნავს, რომ ნოდია ურუმაშვილი და პარტნიორები საქართველოში ერთ-ერთი წამყვანი იურიდიული ფირმაა, რომელსაც გამოცდილება აქვს საბანკო, საფინანსო და საგადასახადო სფეროებში. ამასთან შეფასებაში ვკითხულობთ, რომ კომპანიას დიდი გამოცდილება აქვს რესტრუქტურიზაციისა და გადახდის უნარიანობის საქმეებში. წარმატებები და მილოცვა BMG-სგან თითოეულ მათგანს. იმ პირობებში, რომ კურსს უკვე მესამე კვირა არ ვაცხადებთ და ის უმოწყალოდ გარბის ხანზევით და ხანქვევით, ეროვნულმა ბანკმა გუშინ ნაშუადღებს განცხადება გაავრცელა, თან ისეთი, რომელიც პირადად მე უნდა წავიკითხო, თან ყოველგვარი ზედმეტი კომენტარების გარეშე. საქართველოში მოქმედებს სურავი გაცვლითი კურსის რეჟიმი, რომელსაც მოკლევადიანი მერყეობა ახასიათებს და ჩვენს ხელთ, ანუ ეროვნული ბანკის ხელთ არსებული ინფორმაციით, ბოლო პერიოდში სავალუტო ბაზარზე გაცვლითი კურსის მერყეობის მიზეზები არ უკავშირდება ფუნდამენტურ ეკონომიკურ ფაქტორებს, კურსის მიმდინარე დინამიკაზე უარყოფითად მოქმედებს საპრეზიდენტო არჩევნების პერიოდში არსებული გარემო, რაც სავალუტო ბაზარზე აისახება. ეროვნული ბანკი დაბეჯითებით მოუწოდებს საჯარო პირებსა და ექსპერტებს თავი შეიკავონ ვალუტის კურსის შესახებ უსაფუძვლო განცხადებებისა და პროგნოზებისაგან, რათა ამით კიდევ უფრო არ გაძლიერდეს არასწორი მოლოდინები. ამდენად დღეს ბაზარზე არსებული დოლარის ფასი გადაჭარბებულია და ეროვნული ბანკი მოსახლეობას და ეკონომიკურ აგენტებს ურჩევს ნუ მიიღებენ ნაჩქარევ გადაწყვეტილებებს, რომელიც დიდი ალბათობით მათვე დააზარალებს. ზემოაღნიშნული კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ სესხის და შემოსავლის ვალუტა უმჯობესია ერთი და იგივე იყოს, როგორც ეს ეროვნულ ბანკს არაერთხელ განუცხადებია. ასეთ შემთხვევაში მსესხებლები მოწყვლადი არ იქნებიან კურსის მოკლევადიანი მერყეობის მიმართ. შეგახსენებთ, ეს იყო ეროვნული ბანკის განცხადება გუშინ, რომელიც გავრცელდა ნაშუადღებს. ეს ამბავიც უნდა მოვყვე, იმ სერიიდან არის, ბევრს რომ ლაღბობენ არჩევნებზე და უკან რომ შეიძლება მორჩეს ყველას ყველაფერი დოლარი-ლარის გაცვლითი კურსის გამო. ნუ გაგიკვირდებათ და 2019 წლის ბიუჯეტის პროექტში საგარეო ვალის საპროგნოზო მოცულობა 395 მილიონი ლარით არის გაზრდილი. სხვა შორის მადლობა საზმაუს სანდრო ჯუფალაკიანს ამ ინფორმაციისთვის, კარგი და ნიჭიერი კაცია. მოკლედ, თუ ბიუჯეტის პროექტის თავდაპირველად წარდგენილ ვარიანტში მომავალი წლის ბოლოსთვის საგარეო ვალის სავარაუდო მოცულობა 15 მილიარდ 315 მილიონ ლარს შეადგენდა, ახალი დოკუმენტით ეს მაჩვენებელი 15 მილიარდ 710 მილიონი ლარია და ამასთან სახელმწიფო ვალის ზღვრული მოცულობა 2019 წლის ბიუჯეტის პროექტში ცხადია ჯერს 19 მილიარდ 700 მილიონის ნაცვლად უკვე 20 მილიარდ 110 მილიონია. მოკლედ ბიუჯეტის პირველი წარდგენისას დოკუმენტში დოლარი-ლარის კურსი იყო 2.63. ეს დასრულდა. და ბიუჯეტის პროექტში უკვე დოლარი-ლარის კურსი ახალნიშნულია და ის 27-ში ადგას. მოკლედ, არა, ეს კი არაფერ შუაში არ არის ლართან, მაგრამ მაინც მართველი პარტიის მორიგ ასრულებული დაპირების შესახებ მინდა გამცნოთ. უცხოელებისთვის საქართველოს ბინადრობის ნებართვის აღების წესში შედის ცვლილებები. ამ ცვლილებების ინიციატორი ცხადია მართველი პარტიაა. საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი ითვალისწინებს საინვესტიციო მოკლევადიანი ბინადრობის ნებართვისთვის და ეგრეთ წოდებული D5 კატეგორიის ვიზის გაცემის ცვლილებას, კერძოდ კანონში შედის შემდეგი ცვლილებები. მუდმივი ბინადრობის ნებართვამდე ინვესტორზე საინვესტიციო ბინადრობის ნებართვა 5 წლის ვადით გაიცემა. დაწესებული საინვესტიციო თანხა 300,000 ლარი. 300,000 დოლარი გახდა. გამომდინარე იქიდან, რომ ჩემ ფსიქიკა დილა ადრიან მეც ვერ გადაიტანს, მე მაინც ვთხოვ, რომ ანა ლაპიაშვილი შემომეხიტოს ამ ინფორმაციის გავრცელებაში. ანა, დილამშვიდობის, რომ გიგითხობთ, როგორ ხარ?
მადლობთ ძალიან კარგად. მოკლედ ესეთი ცვლილებები არის, რომელიც გუშინ მოვისმინეთ. წესდება საინვესტიციო ბინადრობის ნებართვის შესანარჩუნებლად თანხობრივი ცენზი, რაც უნდა გამოიხატოს ყოველწლიური ფინანსური ბრუნვის მოცულობაში. კერძოდ, ცვლილების პროექტი საინვესტიციო ბინადრობის ნებართვის შენარჩუნებას დამოუკიდებელს ხდის სამეწარმეო საქმიანობის აქტიურობაზე, ისე რომ ყოველწლიური ბრუნვა უნდა შეადგენდეს მინიმუმ $120,000. ბინადრობის ნებართვა მუდმივი ცხოვრების უფლებით აღარ გაიცემა თავიდანვე, მხოლოდ ინვესტიციის განხორციელების საფუძველზე მოხდება, თუმცა ინვესტორს შესაძლებლობა ექნება საინვესტიციო ბინადრობის ნებართვის ვადის ამოწურვის შემდეგ მიიღოს მუდმივი ცხოვრების უფლება, თუ კი 5 წლის განმავლობაში udasturდება მას მინიმუმ $120,000 ექვივალენტი ლარში ოდენობით ბრუნვა საქართველოში განხორციელებული სამეწარმეო საქმიანობიდან. იზრდება მოკლევადიანი ბინადრობის ნებართვისა და რომელიც შენახსენეთ D5 კატეგორიის ვიზის მისაღებად დაწესებული ქონების საბაზრო ღირებულების მინიმალური ზღვარი და ის უნდა აღემატებოდეს $100,000 ექვივალენტში. მე მგონი რიცხვები საკმაოდ მსხვილად არის შერჩეული. ასეა 2014 დარჩი ჩვენთან ერთად ანა, იმედია ამას მაინც გაიგებენ. 2014 წლიდან 2017 წლის ჩათვლით მოკლევადიანი ბინადრობის 1552 ნებართვა გაიცა და აღნიშნულიდან აღნიშნული ნებართვები გაიცა უცხო ქვეყნის მოქალაქეზე $35,000 ღირებულების უძრავი ქონების საკუთრებაში ქონის საფუძველზე. ბინადრობის ნებართვის გაცემის რაოდენობა მზარდია წლების მიხედვით. 2016 წელს გაცემული მოკლევადიანი ბინადრობის ნებართვათა საერთო რაოდენობა შეადგენს 328-ს, მაშინ როდესაც 2017 წელს 1173 ბინადრობის ნებართვის გაცემა მოხდა. რაც შეეხება საინვესტიციო ბინადრობის ნებართვას, აღნიშნული კანონის ამოქმედებიდან დღემდე გაცემულია 427 საინვესტიციო ნებართვა. 427 საინვესტიციო ნებართვა. იდეაში მე მგონია რომ არ იქნებოდა ურიგო მოგიკითხა ეს 427 ნებართვა. ეგეთ და უკანასკნელი მოგიკანები არიან, კაცო არ იცის, არა? ყველას მოკითხვას რა ვიცი ვერ შეგვირდები გერგი, მაგრამ საინტერესო იქნება სტატისტიკა ქვეყნების შემოსავლების ბრუნვის და ასე შემდეგ მიმართებით თუ აქვს მათ შორის ნებართვის გამცემ ორგანოს ამ დროისათვის დამუშავებული. ბინადრობის ნებართვა ამ ძიმეთებისაგან ცოტა უნდა გამოვიყანო, გიერ გამოვყოთ და გადავწყვეტე რომ მოგიყო რომ ზამბიაში ბრიტანული გემფილდის კუთვნილ საბადოში უნიკალური ზურმუხტი იპოვეს. Daily Mail-იმ დაწერა სხვათა შორის ამის შესახებ და უნიკალურობა იმაში მდგომარეობს რომ 5655 კარატის არის, ანუ კილოგრამი და 300 გრამია ეს ერთი ცალი ზურმუხტი. ამ გიგანტურ ძვირფას ქვას ინკალამუს უწოდებენ, რაც ნიშნავს ლომს. ხოდ წონის მიხედვით ზურმუხტის ფასი სულ მცირე 2 მილიონი გირვანქა სტერლინგი. ინკალამუ, ეს არის ინკალამუ. ანუ საუბარია 2 მილიონი ფუნტ სტერლინგი, ხო? ეგ ლარში რამდენი გამოდის? მე მგონი 6 მილიონ ლარზე მეტი, ხო? არა და სულ ცოტა ხნის მოვიდა პირობას ასრულებდა ლარის კურსს არ აცხადე. კურსთან არაფერ შუაში არ არის, მართალი ხარ. მე პირობა გავეცი რომ კურს არ გამოვაცხადებდი, თორემ ეხლა პირდაპირ ეთერში თუ მეგზალება ხმამაღალი და ზეპირი კონვერტაცია არ ვიცი. მართლა. სასწრაფოდ კალკულატორი. ო, ლარს და დოლარს წაუღია ჩემი თავით, თქვენი ყავით კარგად და კალამუ და თუ ლომია, თუ რაც არის გამდიურება. მართალია ზურმუხტზე ველაპარაკეთ, მაგრამ ისე ვიდეოები გვაქვს მე მგონი ჩვენი მაყურებლისთვის ცოტა მოკლებული ამ ბოლო პერიოდში. მოგაგონდა. მართლა ისე რა ფორმის რა შინაარსის ზომის ან დატვირთვისები მითხარე, რა ვიდეოები მოგაკლდა და მე მზადა ვარ. არჩევანის თავისუფლებას გიორგი დავიტოვებ ტრადიციულად ნებისმიერი რომელიც ამ დილის პროლოგს მოუხდება. ანუ ზოგადად დილის პროლოგს. კარგი, მიღებულია, დღეს არ ვაპირებდი, მერთია მოწმე, მერთო შენ ვაპატიე და მაგერ მაიძულე. ერთი ჩემთვის ყველაზე გამორჩეული ადამიანის ვიდეო მინდა შემოგთავაზოთ. ადამიანის პიროვნების, მოქალაქის და პროფესიონალის, რომლის სიყვარულით საქართველოს მიმართ. ალბათ ბევრი აქაური ვერ დაიკვეხნის. მისი სახელია მილტონ ჰეიგი. დიახ, მან მოახერხა და უდიდესი შრომის ფასად. სხვა ქართველ კოლეგებთან ერთად, რომ მის გვარს და სახელს დამატებითი წარმოდგენა არ სჭირდება, გარდა ერთისა. ამ ვიდეოს ქვია მინდორზე რომ გავალთ და ბრძოლა რომ დაიწყება, მაშინ ვიქნებით ყველაზე ბედნიერები. მილტონ ჰეიგი, ალბათონებო და ბატონებო. Well, obviously, with so many injuries, obviously there'd be a lot of people who'd be saying that we're going to be the underdogs, for this match against Italy, and that's probably going to be true. But the thing about having the underdog tag is that from a physical and especially a mental, psychological point of view, I actually think that suits the Georgians
down to the ground really, or is natural for us because, again, in our history, this country's been invaded so many times over the centuries, and Georgians have, as I've said this a few times, Georgians have had to one day be ploughing in the field or tending their grapes, and then the next day they're out fighting, defending their lands. And so this comes naturally to us, and it was interesting because, somebody told me of a story the other day about a French adventurer, Jacques de Villemont, who came across some Georgians in the 1500s in Jerusalem, and what struck him about the Georgians were that if they weren't fighting or in battle, they seemed to be grumpy all the time. So unless they were out, with swords protecting people or lands, they weren't happy. And so certainly that phrase of happy in battle will certainly be something that we'll take with us into this game. And again, as I said, it suits us psychologically because when our backs are... Adres არაერთხელ მithkoms ის რომ ქართველები ერთ დღეს ვენახსოვლიდნენ და მეორე დღეს სამშობლოს დაცვა უწევდათ. ეს ჩვენთვის ბუნებრივი მდგომარეობაა. ეს ჩვენთვის ბუნებრივი მდგომარეობაა. აი ესეთი არაჩვეულებრივი ადამიანია ჰეიგი, აი ესე არაჩვეულებრივად უყვარს მინდორ საქართველოს. ეჭვი მაქვს გაცილებით მეტად და გულწრფელად ვიდრე ამ ქვეყნის ზოგიერთ საჯარო პირს, ეს არ ეხება მხოლოდ და მხოლოდ ოფიციალური სტრუქტურების წარმომადგენლებს. მე გულისხმობ გულწრფელობას, რომელიც მილტონ ჰეიგს მუდმივად თავდააყვება, მადლობა მას, რომ ქართულ რაგბში მასთან ერთად ქართულ კოლეგებსაც განსაკუთრებული მადლობა, განსაკუთრებული წვლილისთვის, ჩვენი რაგბისტების განსაკუთრებული მიღწევების დაფასებისთვის. კარგი. გადავიდეთ ახლა ამბებზე. ოქტომბერში 719,140 საერთაშორისო მოგზაური ყოლია და უმასპინძლეთ, რაც წინა წლის ამ თვესთან შედარებით 9%-ით მეტია. ყურძენზე სუბსიდიის მოხსნის შემდეგ ღვინის კომპანიები აჭიქჭიქდნენ თლიანი მოგების შემცირებაზე. იქ არაფერი. საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის გადამზადების ცენტრის ახალი შენობაც გაიხსნა, წარმატებები მათ. და ამასობაში ის ახალი ამბები, რომელსაც უკვე ანა წარმოგიდგენთ, თან ესეთი ცხელცხელი აქვს, ბევრი, რომელსაც თვითონ დააკონვერტირებს იმგვარად, რომ ლარი და დოლარის გამოცხადებაც არ დაგჭირდება, მაგრამ ახალი ამბები კი გაქვს ბევრი. ანა, წარმატებული ეთერი. მადლობა გიორგი, თან სიახლეები გვაქვს ისეთი გვიან საღამოს რომ ვიგებთ ხოლმე, მაგრამ საინტერესო ამბები არის და დარწმუნებული ვარ, ჩვენი მაყურებლისთვისაც საინტერესო უნდა იყოს, მით უმეტეს კარგად ნაცნობი რესპონდენტების შესახებ მომზადდა რამდენიმე ამბავი და თან ისე იცვლიან თანამდებობებს, რომ ვერც ასწრებდა საქმიანი დილის სტუდიაში მოსვლას. მოკლედ ნახოთ, როგორი არის ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეების პირველი კოლეჯი სულ რამდენიმე წამში. Ცის ექსპერტი ხომ გახსოვთ ეკონომისტი მიხეილ დუნდუა ჩვენს ხშირად გსტუმრობდა ხოლმე, მან თანამდებობა შეიცვალა, BMJ-ის ფინანსთა სამინისტროს პრესსამსახურში გვიდასტურებენ, რომ მიხეილ დუნდუა უკვე ფინანსთა მინისტრ ივანე მაჭავარიანის მოადგილის პოსტს დაიკავებს. მიმდინარე წლის აგვისტოში პრემიერის ბრძანებით მიხეილ დუნდუა შემოსავლების სამსახურის უფროსის თანამდებობაზე დაინიშნა. მაშინ ამ სამსახურს გიორგი თაბუაშვილი ხელმძღვანელობდა და თანის პარალელურად მინისტრის პირველი მოადგილის ფუნქციასაც ასრულებდა. საკადრო ცვლილების შემდეგ თაბუაშვილმა სამინისტროს სრულად დატოვა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით ქვეყანაში ტურიზმისაგან შემოსავალი გაიზარდა, როგორც ადმინისტრაცია წინასწარ მონაცემზე დაყრდნობით აღნიშნავს, 2018 წლის იანვარი-სექტემბრის მდგომარეობით შემოსული უცხოური ტურიზმიდან საქართველოში თანხები შეადგენს 2 მილიარდ 571 მილიონს, ეს 29%-ით ზრდა არის და 438 მილიონით მეტია წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. პირველ და მეორე კვარტალის მდგომარეობით შემოსავალი უცხოური ტურიზმიდან საქართველოში მილიარდ 361 მილიონ დოლარს შეადგენდა, აქ ზრდა 22.9%-ია და 305 მილიონით მეტია წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე.
ტურიზმის ადმინისტრაციაში ვარაუდობენ, რომ წლის ბოლოს საქართველოში ტურისტების რაოდენობა 8,5 მილიონს გადააჭარბებს. ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის გიორგი ჩოგოვაძის განმარტებით 2018 წლის ოქტომბერში საერთაშორისო მოგზაურების ვიზიტი ჯამში 719,140 იყო. ამ შემთხვევაში ზრდა წინა წლის ამავე პერიოდს თუ შევადარებთ 9%-იანია. რაც შეეხება ტურისტული ვიზიტების რაოდენობას ოქტომბერში მაჩვენებელმა 407,221 შეადგინა და 53,385 მეტია 2017 წლის ოქტომბრის მაჩვენებელზე. ასევე ლიდერობენ ევროკავშირის ქვეყნები, თუ ავიღებთ იანვრიდან ოქტომბრის ჩათვლით მონაცემებს, 7,5 მილიონი საერთაშორისო მოგზაური უკვე ეწვია საქართველოს და იმ ტურისტების რაოდენობა, რომელიც 24 საათზე მეტი გაჩერდნენ საქართველოში, 17%-ზე მეტით არის გასული. ძირითადი ზრდა, ყველაზე შთამბეჭდავი ზრდა არის ევროკავშირის ქვეყნებიდან. ჩვენ იცით, რომ ყველაზე დიდ აქცენტებს ახლა ვაკეთებთ რამოდენიმე მიმართულებით, მათ შორის არის ევროკავშირის ქვეყნები, სპარსეთის ყურის მდიდარი ქვეყნები და ამავდროულად ჩვენ DST-ს ყველაზე წარმატებული ქვეყნები. 2018 წელიწადი დაიხურება ახალი რეკორდებით საქართველოში ტურისტების რაოდენობის მხრივ, საერთაშორისო მოგზაურების რიცხვი 8,5 მილიონს გადააჭარბებს მთელი წლის განმავლობაში, ხოლო შემოსავლების საერთაშორისო ტურიზმიდან პირველად გადაცდება 3 მილიარდ ამერიკულ დოლარს და დაახლოებით 3 მილიარდ 400 მილიონ ამერიკულ დოლარს შეადგენს. იანვარ-ოქტომბრის შუალედში ყველაზე მეტი საერთაშორისო ვიზიტი რუსეთიდან განხორციელდა 23,7%-ით არის ზრდა, მას მოჰყვა აზერბაიჯანი, სომხეთი და თურქეთი. პოზიტიური ტენდენცია ნარჩუნდება ევროკავშირის ქვეყნების მიმართულებებიდან, საიდანაც საქართველოში საერთაშორისო ვიზიტების რაოდენობის ზრდის კუთხით გამოირჩეოდა ესტონეთი 85%-ით, რუმინეთი 65%-ით, სლოვაკეთი 62%, ნიდერლანდები 59%, გერმანია 51%, ესპანეთი 47%, ლატვია 44%, ჩეხეთი ასევე 44%, საფრანგეთის შემთხვევაში 36%-იანი ზრდა და იტალიის შემთხვევაში 32%-იანი. განსაკუთრებული ზრდა არის კორეის რესპუბლიკიდან, აქ 125%-ით გაიზარდა ვიზიტორების რაოდენობა, მას ჩინეთი, ბელარუსი, ქუვეითი და ისრაელი მოჰყვებიან. 2017 წელს საქართველოში საერთაშორისო მოგზაურების მიერ 7,902,509 ვიზიტია განხორციელებული. 2011 წელს ეს მაჩვენებელი 3,115,527 ვიზიტი იყო. ფოთის თავისუფალი ინდუსტრიული ზონა ჩინურ კომპანიებს საწარმოების საქართველოში გადმოტანას თავაზობს. ფოთის თიზის ჩინეთის წამყვან ელექტროავტობუსებისა და მეტროს ვაგონების წარმოებელი კომპანიას შემოყვანა სურს გენერალურმა დირექტორმა დავით ებრალიძემ, Skywell New Energy Automobile Group-ის და Higer Bus კომპანიის, ასევე Yolf Bus-ის წარმომადგენლებთან გამართა შეხვედრა, რომელზეც განხილული იყო ამ ზონაში მოქმედი საკანონმდებლო და საგადასახადო შეღავათები, ასევე ჩინური კომპანიების მზარდი ინტერესი ფოთის თიზის მიმართ და მათი სამომავლო ინვესტირების საკითხები რეგიონალური სადისტრიბუციო და საწარმოო ცენტრის შექმნის მიზნით. ოქტომბერში FAO-ს სურსათის ფასების ინდექსი შემცირდა. გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის ცნობით, შაქრის ფასის მზარ ტენდენციას რძის პროდუქტებზე, ხორცზე და მცენარეულ სეთზე ფასების კლება აკომპენსირებს. FAO-ს სურსათის ფასების ინდექსმა, რომელიც სამომხმარებლო კალათის 5 ძირითადი პროდუქტის საერთაშორისო ფასების ცვალებადობას ასახავს, ოქტომბრის თვეში საშუალოდ 163,5 ქულა შეადგინა და ამ შემთხვევაში კლება თითქმის 1%-იანია სექტემბრის თვესთან შედარებით, დაზუსტებით 9%. ხოლო 7,4%-ით ნაკლები გამოდის გასული წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ. FAO-ს რძის პროდუქტების ფასების ინდექსი წინა თვესთან შედარებით 4,8%-ით და 2014 წლის პიკთან შედარებით 34%-ით არის დაკლებული. უნდა აღინიშნოს, რომ უკვე მე-9 თვეა, რაც FAO-ს მცენარეული ზეთის ფასის ინდექსი მცირდება, რომელიც სექტემბრის თვესთან შედარებით 1,5%-ით შემცირდა და 2009 წლის aprilთან შედარებით ფასის ყველაზე დაბალ ნიშნულს მიაღწია. წინა თვეში ფასის შემცირება უკვე მსოფლიო ბაზარზე ზეთზე მოთხოვნის ზრდამ გამოიწვია, რასაც მსხვილი წარმოებელი კომპანიების მხრიდან ჭარბი მიწოდებაც მოჰყვა. აი, რაც შეეხება სოიოს ზეთის საერთაშორისო ფასს, ის ოდნავ არის გაზრდილი. ოქტომბრის თვეში FAO-ს მარცვლეული კულტურების ფასების ინდექსი სექტემბრის თვესთან შედარებით ასევე გაიზარდა და ეს ზრდა იყო 1,3%. ძირითადად სიმინდის ფქვილის ხარჯზე, რომელიც ექსპორტირებულია ამერიკის შეერთებული შტატებიდან. ამის საპირისპიროდ შემცირდა ბრინჯის ფასი, რაც შეეხება FAO-ს შაქრის ინდექსს ინდოეთსა და ინდონეზიაში არამდგრადი კლიმატური პირობების გამო ზრდა აქ 8,7%-ია.
ქვევრის ღვინის ჩამოსხმელი ქართული კომპანიები ნიუ-იორკში ბუნებრივი ღვინოების საერთაშორისო გამოფენაზე რა ვაინზე წარდგნენ. გოცე საოჯახო მეღვინეობა, ტიბანი, მეღვინეობა ართანა, ღვინის ქურდები და ახმეტის ღვინის სახლი ნიკოლას მარანთან ერთად იყვნენ გამოფენაზე წარმოდგენილები. ეს გამოფენა სხვათა შორის ერთ-ერთ საუკეთესოდ ითვლება, სადაც მაღალი ხარისხის ბუნებრივი და ბიოდინამიური ღვინოების მწარმოებლები იკრიბებიან ყოველწლიურად. ურძენზე სუბსიდიის მოხსნამ ღვინის კომპანიებს მთლიანი მოგება შეუმცირა. მთლიანი ველის და მის ჯგუფში შემავალი კომპანიების მფლობელი საქართველოს კაპიტალი აცხადებს, რომ მესამე კვარტალში ღვინის ბიზნესში ამონაგები 30%-ით გაიზარდა, რასაც ხელი შეუწყო ღვინის რეალიზაციის 1,100,000 ბოთლამდე ზრდა, რეალიზაციამ კი 7,7%-ით ზრდა დააფიქსირა. მათ შორის მკვეთრად გაიზარდა გაყიდვები საექსპორტო ბაზრებზე. ამასთანავე მესამე კვარტალში EBITDA 28,2% არის შემცირებული, მიზეზი კი მთლიანი მოგების 41,7%-ით შემცირებაა. ურძნის ფასზე მთავრობის მხრიდან სუბსიდიის მოხსნის გამო, როგორც თავად განმარტავენ. კომპანია ქინძმარაულის მარანის შეძენით, კაპიტალის ღვინის ბიზნესი უკვე საქართველოში ღვინის მწარმოებელთა სამეულში შედის მევენახეობის ფართობის თანახმად. გუშინ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის გადამზადების ცენტრის ახალი შენობა გაიხსნა. პროექტი სახელმწიფო და კერძო სექტორის ერთობლივი ძალისხმევით განხორციელდა და მისი ჯამური ინვესტიცია რამდენიმე მილიონს შეადგენს. დეტალები კი ლევან თაღიაშვილმა უნდა გაგვაცნოს. საქართველოს ტექნიკურმა უნივერსიტეტმა ტექნიკური გადამზადების ცენტრის ახალი შენობა გახსნა. ინვესტიცია სახელმწიფოსთან ერთად კერძო სექტორმაც განახორციელა. პროექტი 1000 წლეულის გამოწვევის კორპორაციის და კომპანია BIP-ის მხარდაჭერით დასრულდა. ჯამური ინვესტიცია რამდენიმე მილიონ დოლარს შეადგენს. არსებული ცენტრი მომავალ კვალიფიციურ სპეციალისტებს გადაამზადებს, რომელიც შემდგომ მაღალ ანაზღაურებად სამსახურში დასაქმდებიან. დღევანდელი დღეც არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე. ამერიკის მთავრობის მხარდაჭერით იხსნება პროფესიული სასწავლებელი, რომელიც თვლით, რომ არის ერთ-ერთი საუკეთესო რეგიონში, რომელიც აღჭურვილია სრულიად თანამედროვე ევროპული სტანდარტების ტექნოლოგიებით და ხელშეუწყობს ჩვენი სტუდენტების მომზადებას სხვადასხვა სფეროებში. საქართველოს ტექნიკური გადამზადების ცენტრის პროფესორ მასწავლებლები გერმანელმა სპეციალისტებმა გადაამზადეს. სწორედ ისინი მოამზადებენ სპეციალისტებს, რომლებზეც მოთხოვნა საკმაოდ დიდია. დღეს ჩვენ ხსნით საქართველოს ტექნიკური გადამზადების ცენტრს საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტთან და კორპორაცია BIP-ისთან ერთად, სადაც 2,6 მილიონი ამერიკული დოლარის გრანტი ჩადო ამერიკის მთავრობის 1000 წლეულის გამოწვევის კორპორაციას. ეს გახლავთ პირველი ასეთი მასშტაბური პროექტი საქართველოში და ამ ცენტრის გახსნის შედეგად საქართველოში სტუდენტებს ექნებათ შესაძლებლობა მიიღონ შრომის ბაზრის მოთხოვნების შესაბამისი განათლება. ჩვენ მივიღეთ ახალი ლაბორატორიული სივრცე კომპლექსი, სადაც შეგვიძლია 4 მიმართულებით განვახორციელოთ სასწავლო პროგრამები, როგორც პროფესიული მიმართულებით, ისე საბაკალავრო მიმართულებით. ეს არის მაღალი ძაბვის ელექტრიკოსები, ეს არის ავტომატიზაცია წარმოებების, ეს არის მექატრონიკა და მექანიკური ინჟინერია. გადამზადების ცენტრი სტუდენტებისთვის უკვე ხელმისაწვდომია. ახლა მხოლოდ ყოველდღიური შრომა და თქვენი მონდომებაა საჭირო იმისთვის, რომ ბაზარზე მოთხოვნადი კადრი გახდეთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unisoni. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამობენ კვირის ბოლოს კიდევ უფრო ნაცივდებაო, მაგრამ მოდით ვნახოთ დღეს როგორი ამინდი გველდება მთელი საქართველოს მასშტაბით. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან შემომავალი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. აღმოსავლეთ საქართველოს რაიონებში მცირე წვიმა და ნისლი იქნება. ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის ძლიერი ქარი. სოხუმში მაგალითად 20 გრადუსია ნავარაუდები, ბათუმში 9, ქობულეთში 20 და ქუთაისში დღის განმავლობაში ასევე 20 გრადუსი. ზუგდიდში 20 გრადუსამდე თბება ტემპერატურა, ოზურგეთში მთლად 23 გრადუსი იქნება, ონში კი მხოლოდ 16. გორში 15 გრადუსი დაფიქსირდება, ცხინვალში 14, მარნეულში 11, რუსთავში 12 მცირე წვიმასთან ერთად და ახალციხეში 15. ბორჯომში ასევე 15 გრადუსია ნავარაუდები, ბაკურიანში 12, ახალქალაქში 11 და სტეფანწმინდაში 8 გრადუსი. თელავში 11 გრადუსი იქნება დღეს მცირე
მცირე წვიმის ფონზე. თბილისს რაც შეეხება დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს. შესაძლოა იყოს მცირე წვიმა და ნისლი, ციქროლებს სუსტი ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დედაქალაქში 12 გრადუსი იქნება. აი ასეთი ამინდი იქნება საქართველოს მასშტაბით დღევანდელ დღეს, თუმცა როგორც ამბობენ, ზამთარი გვიახლოვდება და ტემპერატურული მაჩვენებელიც თანდათან კიდევ უფრო დაიკლებს, მაგრამ ამას ნახავთ კვირის ბოლოსკენ რა მოხდება. რაც შეეხება დღევანდელ დილას საქმიანი დილის ეთერში ძალიან საინტერესო თემებს და სპიკერებს გვპირდებით და ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ, მოდით გადავხედოთ ვინ იქნებიან ჩვენი სტუმრები. 7 ნოემბერს დილას საქმიანად იწყებენ შახრაზად ტუსინზადე. ახლა დაფუძნებული ქართულ მაღაზიათა ასოციაციის წარმომადგენლები. ალექსი პეტრიაშვილი, შორენა აბესაძე, გიორგი ხაჩიძე. გვესტუმრება ეკა გალდავა. დილა საქმიანია ტევ პირველზე. საფრთხეში ჯანდაცვის სამინისტრომ მედიკამენტების ჭარბად დანიშნვის პრევენციის მექანიზმი დანერგა და უწყების ახალი ინსტრუმენტის საშუალებით მოქალაქეებს 16 ივლისიდან 5 და მეტი მედიკამენტის გამოწერის შემთხვევაში დანიშნულების გადასამოწმებლად სულ შეუძლიათ რომ მიმართონ. სულ ცოტა ხნის წინ BMG-მ ის სტატისტიკა მოიკითხა მიმართვიანობასთან დაკავშირებით, რაც ამ შუალედში შეიძლება ყოფილიყო და ამ თემაზე მიმართვიანობა არის 0. 0, ანუ არავის არ შეპარვია იმაში ეჭვი, რომ მას შეიძლება ზედმეტი მედიკამენტი გამოუწერეს. არადა თითქოს გარშემო ყველა სამედიცინო მომსახურების ხარისხზე და ექიმების არაკვალიფიციურობაზე ჩივის. ხო, მაგრამ ჩივის და რეალობა 0, როგორც თქვით, დადგენილება, რომელიც ჯანდაცვის სამინისტრომ მიიღო, ჯანდაცვის მინისტრის მიერ დადგენილი კრიტერიუმების შესაბამისად სპეციალურად შექმნილი კომისიის მხრიდან შესაძლო გადაცდომების კონკრეტულ მოკვლევას და შესწავლას გულისხმობს. სამაგიეროდ ამ დრომდე ყოველგვარი კონტროლის მიღმა ლაბორატორიული კვლევების ხარისხი ქვეყანაში. ეს კი იმას ნიშნავს, რომ არასწორი ანალიზით, შესაბამისად არასწორი ინფორმაციით, არასწორი დასკვნით და რაც ყველაზე მძიმეა, არასწორი დანიშნულებით უკვე პაციენტი ფაქტიურად განწირულია. ჩვენ ამ თემაზე ვთხოვეთ სტუდიაში მოსვლა შახრაზად ტუსინზადეს. იგი ერმედ ჯორჯიას გაყიდვების დირექტორია და სწორედ ის გვერდება საქმიანი დილის სტუდიაში და მე მას მადლობას ვუხდი რომ არის ჩვენთან ერთად. შახრაზად, great to have you with us. Thank you very much. ძალიან სასიამოვნოა რომ So, გზანდით. brief us first of all about your company. თქვენი კომპანიის შესახებ. How long you've been presenting? რამდენი ხანი ბრძანდებით წარმოდგენილი ქართულ ბაზარზე. თქვენი პროფილის შესახებ რამდენ ქვეყანას მოიცავთ და ასე შემდეგ. Actually, Ermed Georgia მე healthcare provider and we are წარმოვადგენ ჯანდაცვის providers. ჯანდაცვის მართვის სფეროში უკვე 10 წელია ქართულ ბაზარზე ვარ წარმოდგენილი ვარ. ამავე დროს ვაწარმოებთ ბიზნესს სხვა ქვეყნებშიც. ჩვენ დავიწყეთ ჩვენი მოღვაწეობა კვლევებით, მცირე ბიზნესით. ამჟამად ჩართულები ვართ მრავალ პროგრამაში და კვლევაში საქართველოში. რა გამოწვევები გახლავთ თქვენ ერთ-ერთი ჩვენ ახლა ერთ-ერთი გავაშუქეთ გამოწვევების შესავალში და რა შეეხება კონტროლის ჯაჭვს საბოლოო ბენეფიციარამდე, ანუ აი ამ ჯაჭვში რამ შეიძლება დაზიანოს ყველაზე ძვირფასი რაც გაგვაჩნია ჩვენ ჯანმრთელობა. ამავე დროს გამოწვევები რომელსაც საქართველოში აწყდებით დღემდე რას გამოყოფთ? მოგახსენებთ რომ ჯანდაცვის სისტემის ზოგადად მართვა ეს არ გახლავთ მხოლოდ ლაბორატორიები, კლინიკები, საავადმყოფოები. ეს არის კომპლექსი ჯანდაცვის პროვაიდერი კომპანიების, მათი მმართველობის სისტემის, თავრობის ჩართულობის და საბოლოოდ რა თქმა უნდა მომხმარებელი გახლავთ. პაციენტი, მაგრამ რაც შეეხება კლინიკურ მიმართულებას, უმთავრესი საკითხი გახლავთ ხარისხის უზრუნველყოფა, რასაც მოგახსენებდით. ამას სჭირდება დამატებითი დაკვირვება და კონტროლის გახორციელება. კონტროლი, როგორც ესეთი, შეგიძლიათ განაცხადოთ.
რომ ჩვენ დღესდღეობით საქართველოში აბსოლუტურად კონტროლს აბსოლუტურად არ ხორციელდება აი მიმართულებით კონტროლი საქართველოში არსებობს საკმაოდ მაღალი დონის საავადმყოფოები, სადაც კონტროლი საკმაოდ მაღალ დონეზეა და თუმცა სხვებს ჭირდებათ მაქსიმალურად კონტროლის თამასის ამაღლება, მაგრამ ჩვენ საქართველოსთვის ვიმყოფებით აქ ძალზე სენსიტიურები ვართ დიაგნოზთან, დიაგნოზის თვალსაზრისით თუ არასწორი დიაგნოზი დადგა, არასწორად იქნება გამოწერილი მედიკამენტი. ანუ გამოდის რა, რომ ძალიან ბევრს იხდის პაციენტი და არ იღებს შესაბამის დიაგნოზს. რასაც ჭირდება ხარისხის კონტროლი, ხარისხის უზრუნველყოფა, მაგრამ პროვაიდერი კომპანიები ინსტრუმენტების, რეაგენტების ან სხვა პროდუქტების ისინი აგებენ პასუხს, რათა ჩატარდეს ტრეინინგი იმ ადამიანებისა, რომლებიც ლაბორატორიაში არიან დასაქმებულები. ამას გარდა საკმარისად მაღალი მომსახურება უნდა გაუწიოს აი ამ კატეგორიას. არსებობს მაგალითად სერვისები არსებობს, რაღაც მიწოდების ჯაჭვები ხდება, გადამოწმება ადამიანების მიერ, რომლებიც მიანიჭებენ რეიტინგს ხარისხს. მაგალითად ამერიკაში არის საავადმყოფოები, რომლებიც ესეთ უზრუნველყოფენ ესეთ ხარისხს. აი ვინ ადგენს აი ამ ხარისხს. საკმაოდ მაღალი დონის გამოწვევა, მაგალითად ჯანდაცვის სამინისტროსთვის, ყველა ადამიანისთვის საქართველოში მე პირადად უპირატესობას ვანიჭებ და მომწონს რეგლამენტები საქართველოში, მაგრამ ზოგიერთს სჭირდება კორექცია. მეტ კონტროლს გულისხმობს. ისევ და ისევ ხარისხთან დაკავშირებით, რასაც აკეთებ, უნდა გულისხმობდეს უმაღლესი დონის მიღწევას. მაგრამ 100%-ს ნამდვილად ვერ გადაცხადებ ჯანდაცვის სფეროში. თუმცა ძალისხმევა არ უნდა იყოს დაშორებული, რათა მიუახლოვდეთ ამ 100%-ს. ჩვენ ყველანი ერთად ვიმყოფებით, ერთად მუშაობთ. კომპანია, ლაბორატორია, მმართველობა, ყველანი ერთად ვართ ხარისხის უზრუნველყოფაზე და უნდა მუშაობდეთ ერთად. შარიზად შეგიძლიათ შემოგთავაზოთ და ილაპარაკოთ საუკეთესო პრაქტიკაზე, რომელიც საქართველოს შეუძლია გადახორციელოს ამ სფეროში, რათა მიიღოს მეტი კონტროლი, უკეთესი ხარისხი ამავე დროს საუკეთესო შედეგებისთვის. დაუშვათ რომ არ მოხდეს ჭარბი თანხის გადახდა არასწორი დიაგნოზისთვის და საერთოდ ეს გამოირიცოს. ერთ-ერთი პრობლემა საქართველოში გახლავთ დაკავშირებული კომპანიებთან, რომლებიც აწვდიან სამედიცინო ლაბორატორიებსა და საავადმყოფოებს. არავინ არ ახორციელებს მათ სკრინინგს. რომ დაუშვათ ეს პროდუქტი მიწოდების ხაზიდან კლიენტამდე რა მდგომარეობაში იმყოფება სამედიცინო პროდუქცია. ანუ რაც ნიშნავს, რომ მაგალითად გაყიდული უნდა იყოს ზოგი მშრალ გარემოში, ზოგიერთი შენახვა დაუშვათ ზოგიერთ მკვეთრი მოძრაობები არ უხდება და ასე შემდეგ. და მე როგორც კომპანია ყველამ უნდა გავიაზროთ შესაბამისი გზით ვაწვდით პროდუქტს ბაზარს. ეს პირველი კითხვა. მეორე, მას შემდეგ რაც მე ჩემ აღჭურვილობის მონტაჟს ვახორციელებ, ტრეინინგს ვთავაზობ თუ არა თანამშრომლებს სამედიცინო ცენტრის თანამშრომლებს, იციან რისკებისა და პრობლემების შესახებ. ანუ ისევ და ისევ ეს არის ინფორმირებულობის დონე თანამშრომლობის დიახ, რაც ჭირდება ლიდერების ხარდაჭერა ორივე მხრიდან. ეს ორი მიმართულება განსაზღვრულია პრიორიტეტად. დიახ და კიდევ ერთი საკითხი გახლავთ. ყველა კომპანია საქართველოში, რომელიც დაახლოებით 60-70 კომპანია მუშაობს მიმწოდებლის რანგში საქართველოში სამედიცინო აღჭურვილობის და მედიკამენტების. ორი არსებობს, რომლებიც გახლავთ ოფიციალური დისტრიბუტორი. 60-70, ჩვენ ვართ 60-70-დან. ჩვენ ვართ კომპანია ემოტის ოფიციალური დისტრიბუტორი. ჩვენ შეგიძლიათ იხილოთ ჩვენი დოკუმენტები
სერტიფიკატები და არც კლინიკები და არც სხვა სტრუქტურები არ ითხოვენ აი ამ სერტიფიკატს. შეგვაგვაჩია სხვა სტანდარტები, SOP, სტანდარტული პროცედურების სერტიფიკატები, ყველა პროცესების თვალსაზრისით ვარ სერტიფიცირებული. აღჭურვილობის, ტრეინინგის და ასე შემდეგ. მთელი რიგი ფაქტორები არსებობს. ეს ამას ჭირდება დამატებითი რეგლამენტები და საკანონმდებლო ცვლილებები. ალბათ ადვილი არ იქნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმედი მაქვს, რომ ჩვენი მაყურებლები ცოტა ხანში ის უკვე ვებსაიტიდან ეხილავთ კურავას თარგმნისთვის, მადლობა მის ცენტრს, რომ მუდმივად არის ჩვენთან ერთად. შაჰრაზად ტუსინზადე, იგი ერმეთ ჯორჯიას გაყიდვების დირექტორია, როგორც წეღან აღნიშნე, დაახლოებით რამდენიმე წუთში მასთან ძალიან საინტერესო საუბარს უკვე BMG-ს ვებგვერდზე ნახავს ყველა, ვისაც აინტერესებს ეს თემა. ჩვენ გავდივართ რეკლამაზე, სტუმარს გავაცილებთ და შემდეგი თემა უკვე პრინციპში ანა ლაპიაშვილი წარმოადგენს ბიზნეს ამბებს. უცხოელებისათვის ბინადრობის უფლების მინიჭების პროცესი საქართველოში მკაცრდება. საქართველოს კაპიტალი მესამე კვარტალში საუკეთესო საოპერაციო მაჩვენებლებთან დაკავშირებით აცხადებს და ანგარიშში მონაცემებს მიუთითებს. 2019 წლიდან კი სკოლის დირექტორებს, პედაგოგებს და ადმინისტრაციის თანამშრომლებს ხელფასები გაეზრდებათ. ბიზნეს სიახლეებით დაუბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. თბილისის მერის კახაკალაძის განცხადებით უცხოელებისათვის ბინადრობის უფლების მინიჭების პროცესი გამკაცრდება. როგორც ის ამბობს, პარლამენტი უკვე მეორე მოსმენით განიხილავს საკანონმდებლო ცვლილების პაკეტს, რომლის მიხედვითაც უცხოელებს უფრო მეტი ღირებულების უძრავი ქონება და ინვესტიციები მოეთხოვებათ. პროექტის მიხედვით 35,000 ლარის ნაცვლად ბინადრობის უფლების მოსაპოვებლად 100,000 დოლარის უძრავი ქონება იქნება მოთხოვნილი, ხოლო ერთი და იგივე უძრავი ქონებით სხვადასხვა პირისთვის ბინადრობის უფლების მინიჭება შეუძლებელი იქნება. დღეისთვის 300,000 ლარის ინვესტიციის საფუძველზე ბინადრობის უფლების განუსაზღვრელი ვადით მიღებაა შესაძლებელი. ჩვენ დისკრიმინაციულ მიდგომებს უცხოელებს, ვისაც ყველა ამ სიკეთით სარგებლობა უნდა და გააჩნიათ საქართველოში ბინადრობის სურვილი მოუწევთ ადეკვატური კონტრიბუცია გაიღო. სწორედ ამიტომ თქვენ იცით, პარლამენტი დღეს უკვე მეორე მოსმენით განიხილავს პარტია ქართული ოცნების მიერ ინიცირებულ კანონპროექტს, რომელიც მკაცრად არეგულირებს უცხოელთათვის ბინადრობის უფლების მინიჭების საკითხს. დღეს მდგომარეობით 300,000 ლარის ინვესტიციის საფუძველზე ბინადრობის უფლების განუსაზღვრელი ვადით მიღება არის შესაძლებელი. ინიცირებული კანონპროექტის თანახმად 300,000 ლარი, 300,000 დოლარი მუდმივი ბინადრობის უფლება კი 5 წლიანი ვადით შეიცვლება. მომეტებული საფრთხის შემცველი მძიმე, მავნე და საშიში პირობებიანი სამუშაოების დაურეგისტრირებულობის შემთხვევაში მეწარმეები 1000 ლარი დაჯარიმდებიან. შრომის უსაფრთხოების კანონის ახალი რედაქციის თანახმად მათ რეგისტრაციის ვადა 15 ნოემბერს ეწურებათ და რეგისტრაციისათვის არ არის გათვალისწინებული რაიმე საფასურის გადახდა. პირველადი დაჯარიმების შემთხვევაში თუ მეწარმეები არ დარეგისტრირდებიან მეწარმეთა რეესტრში, მათი ჯარიმა 2000 ლარიანი იქნება. შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონის თანახმად 2019 წლის 1 იანვრიდან კერძო სექტორს მძიმე, მავნე და საშიში პირობებიან სამუშაოზე დასაქმებულთა უბედური შემთხვევის დაზღვევის ვალდებულებაც უჩნდებათ. შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის ხელმძღვანელის ბექა ფერაძის განმარტებით, კანონის მუხლთან დაკავშირებით, რომელიც ამას გულისხმობს, ის მიმდინარე კვირაში ბიზნესთან და სადაზღვევო კომპანიებთან შეხვედრას გამართავს და დეტალურად გაევლის ყველა საკითხს. ბიზნეს ასოციაციებთან, სადაზღვევო კომპანიებთან გავმართავ შეხვედრას ამ საკითხთან დაკავშირებით და იმ გამოწვევებზე, რომელიც არსებობს, ვიმშვიდობთ და თუ იქნება იმის აუცილებლობა, რომ გარკვეულ ჩარჩოში ან რეგულების სფეროში მოიქცეს ეს საკითხი, ამაზე დამატებით გავმართავთ შემდგომ შეხვედრებს. შესაბამისად, ინფორმაციის მიწოდების მიზნით ჩვენ კიდევ გავაგრძელებთ საინფორმაციო კამპანიებს და მე ვთვლი, რომ არაერთი შეხვედრა, მათ შორის რეგიონალურ წილში იყო ის აქტივობა, რომელიც სამინისტროსთან განხორციელდა და ინფორმაცია ბიზნესს მიუწოდა.
საქართველოს კაპიტალი მესამე კვარტალში საუკეთესო საოპერაციო მაჩვენებლებთან დაკავშირებით აკეთებს განაცხადს და ბირჟაზე დალისტული ინვესტიციების საბაზრო ღირებულების შემცირებას ფასიანი ქაღალდების ბაზარზე მიმდინარე გლობალური ტენდენციით ხსნის. ჯგუფის გენერალურმა დირექტორმა აქციონერებს ახალი ანგარიშის წარდგენისას განუცხადა, რომ კომპანიის წმინდა აქტივების ღირებულება 4.7%-ით შემცირდა $1.6 მილიარდამდე, რაც დალისტული ინვესტიციების საბაზრო ღირებულების 5.6%-ით შემცირებულია და გამოწვეულია წმინდა ვალის $69 მილიონი ზრდით. კაპიტალის საშუალო ვადიან პერსპექტივაში განახლებადი ენერგიის ათვისების გეგმასთან დაკავშირებითაც აკეთებს განაცხადს კომპანიის ინფორმაციით. ამ წლის მესამე კვარტალში ბიზნესმა სამუშაოები 50 მეგავატიანი მესტიაჭალაჰესის მიმართ განაგრძო და განვითარების სამუშაოები გრძელდება 46 მეგავატიან ზოთიჰესეც. დამატებითი განახლებადი ენერგიის ბიზნესში გეგმა პროექტი არსებობს 74 მეგავატის ჰიდრო, 200 მეგავატის ქარის და 30 მეგავატის მზის ენერგიის განვითარების მიმართულებით. სამიზნე კი 500 მეგავატიდან არის. ამ დროისათვის 20.900.000 კაპიტალური დანახარჯებიდან განახლებად ენერგიებში 90% მესტიაჭალაჰესის საკონსტრუქციო სამუშაოებზე იყო გამოყენებული. ასევე $1 მილიონი გამოყოფილი ქარის ელექტროსადგურის განვითარებისთვისაც. 2019 წლიდან სკოლის პედაგოგებს და ადმინისტრაციის თანამშრომლებს ხელფასები გაეზრდებათ. 19-21 წლებში ხელფასები სკოლის დირექტორებისათვის, ადმინისტრაციული პერსონალისათვის იქნება მზარდი. 2022 წლისათვის კი უკვე მასწავლებლის საშუალო ხელფასი $1,800 გახდება. უმაღლესი საფეხურის მასწავლებლების ხელფასი კი $2,000 ან უფრო მეტს უნდა აღწევდეს. განათლების სამინისტროს წინასწარი პროგნოზით 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტში თანხები წინასწარ უკვე გათვალისწინებულია. რუსთავში მე-6 და მე-11 მიკრორაიონების საერთო საცხოვრებლის მობინადრეებს ბინები კანონიერად დაუმტკიცდებათ. საცხოვრებელი ბინები ოფიციალურად საკუთრებაში 350-მდე მაცხოვრებელ სიმბოლურ ერთლარად გადაეცემათ. ამ საკითხთან დაკავშირებით ქალაქის მერმა ირაკლი ტაბაღუამ და ქვემო ქართლის გუბერნატორის მოადგილეებმა მოსახლეობასთან წინასწარი შეხვედრაც გამართეს და დეტალები ამ გარიგებასთან დაკავშირებით პირადად გააცნეს. თელავში კი საკანალიზაციო გამწმენდი ნაგებობის მშენებლობა 2019 წლის დასაწყისში უნდა დასრულდეს. პროექტს საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს. უწყების ინფორმაციით პროექტის განხორციელების შედეგად ეკოლოგიური პირობები მოგვარდება ქალაქში. ამ დრომდე არ იყო ეს საკითხი გადაწყვეტილი და პროექტის განხორციელების შემდეგ უკვე პრობლემა გადაჭრილი იქნება აღნიშნავენ ფონდში. პროექტს, რომლის ღირებულებაც $12 მილიონზე მეტია, შვედეთის საერთაშორისო განვითარების კოოპერაციის სააგენტო აფინანსებს. პარლამენტში დეპუტატებმა სოციალური მეწარმეობის შესახებ კანონპროექტი დაარეგისტრირეს, რომელიც საკანონმდებლო სივრცეში სოციალური მეწარმეობის ერთიანი ჩარჩოს და სტანდარტების შექმნას გულისხმობს. ამ კანონპროექტით სოციალური მეწარმეობა განისაზღვრება როგორც ორგანიზებული სამეწარმეო საქმიანობა, რომელიც სოციალური თანასწორობის უზრუნველყოფას ემსახურება, მოწყვლადი ჯგუფების დასაქმებას და ასევე სოციალური მიზნების მიღწევას განათლების, კულტურის, ჯანმრთელობის დაცვის, სპორტის და გარემოს დაცვის სფეროებში. კანონპროექტის ავტორები აღნიშნავენ, რომ საქართველოში სოციალური მეწარმეობა მზარდია. გასული წლის მონაცემებით, მაგალითად, სოციალური მეწარმეობის განვითარებისათვის დახარჯულმა თანხამ $7 მილიონ გადააჭარბა. 2012-17 წლებში ფინანსური რესურსი გამოყოფილია როგორც საქართველოს მთავრობის, ისე პრეზიდენტის, მუნიციპალიტეტებისა და სხვა სახელმწიფო დაწესებულებების მიერ. ჯამურად კი ამ თანხამ $1,600,000 შეადგინა. ხელისუფლების ეს არის შემდგარი ფაქტი და ამაზე ეხლა საქართველოში პირველი მაღაზიათა ბიზნეს ასოციაცია შეიქმნა, რომლის მთავარი მიზანით სექტორის პრობლემების განხილვა და მათი გადაჭრა. როგორ იმუშავებს ეს ორგანიზაცია, როგორ აფასებს ბიზნესი გადაწყვეტილებას და რას გეგმავენ მომავალში, ამას სტუმრებთან ერთად აუცილებლად განვიხილავთ, თუმცა იქამდე გუშინდელი პრეზენტაციიდან მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ. საქართველოში პირველად მაღაზიათა ბიზნეს ასოციაცია შეიქმნა, რომლის მიზანიც მაღაზიების მფლობელთა უფლებების დაცვა იქნება. სასტუმრო ბილტმორში გამართულ პრეზენტაციას ბიზნესის წარმომადგენლებიც დაესწრნენ. არსებულ ინიციატივას ბიზნეს ომბუდსმენის აპარატიც მხარს უჭერს. საქართველოში არსებობს დაახლოებით 8,000 სავაჭრო ადგილი, ესე ვთქვათ, დავარქვათ, მცირე ბიზნესის წარმომადგენლები არიან. რომლებიც ფლობენ ერთ ან ორ მაღაზიას ქსელებისგან განსხვავებით. მათი
უფლებები მე ვფიქრობ არის დასაცავი. რეგულაციები, რომელიც შემოდის ხშირად კანონმდებლობაში, შესაბამისობაში არ მოდის ამ მაღაზიების ინტერესებში. ერთეულობის ხმა ბოლომდე არ მიდის იმ ადგილებს, სადაც უნდა მიდიოდეს. ამიტომ გადავწყვიტეს და მეც მომიწვიეს ესე ვთქვა და მე ძალიან მინდა რომ ეს თემა გაძლიერდეს. ნამდვილად დროული და აუცილებელი იყო ასეთი ასოციაციის შექმნა, ვინაიდან ეს არის დარგი, რომელსაც ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი აქვს ქვეყნის სოციალურ-ეკონომიკურ განვითარებაში. იქნება ეს დასაქმების კუთხით, მომხმარებელთა მომსახურების კუთხით თუ საბჭოთა გადასახადების მობილიზების კუთხით. ამ დარგში გულისხმობ მცირე და საშუალო ბიზნესს, რომლებიც სავაჭრო ობიექტებით არიან წარმოდგენილი ბაზარზე. თავარ გამოწვევას მაინც წარმოადგენს ის, რომ სინ დაბალშემოსავლიანი ობიექტები არიან, მეწარმის სუბიექტები არიან, მათ არ აქვს საშუალება დაიქირავონ კვალიფიციური კონსულტანტები, შესაბამისად მოკლებული არიან შესაძლებლობას, რომ მუდმივად ქონდეთ ინფორმაცია, განახლებადი ინფორმაცია ქვეყანაში არსებული ახალი რეგულაციების თაობაზე. ორგანიზაციის დამფუძნებლები აცხადებენ, რომ საერთო ხმა გაცილებით გაამარტივეს პროცესს, რომელიც მცირე და საშუალო ბიზნესს დაეხმარება ხმა მიაწვდინოს ხელისუფლებას. ასოციაცია შეიქმნა ქართულ მაღაზიათა უფლებების დასაცავად. პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ეს ასოციაცია არის უპრეცედენტო, რადგან მსგავსი არ ყოფილა საქართველოში არასოდეს. ასოციაციის მთავარი მიზანი იქნება, რა თქმა უნდა, მცირე და საშუალო მაღაზიების უფლებების დაცვა. ამასთან ერთად ჩვენ ვიმუშავებთ მათთან ერთად არსებულ პრობლემებზე და ამ არსებულ პრობლემებს შემდგომ მოუძებნით გადაჭრის გზებს. ჩვენ უამრავი ადამიანი გვიდგას გვერდში, როგორც ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები, ასევე იურიდიული კომპანია KKN Partners-ი და მათი მეშვეობით ჩვენ შევძლებთ, რომ მივახციოთ სასრულ მიზანს. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ აქტიურად თავმჯდომარეობთ მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებთან, განსაკუთრებით მაღაზიებთან და მათთან აქტიური ყოველდღიური თანამშრომლობა გვაქვს. ის ინიციატივა, რაც გაჟღერდა, არის აბსოლუტურად უპრეცედენტო საქართველოსთვის, იმდენად რამდენიც იქნება, როგორც ჩვენ გაგვაცნეს ევროპული ტიპის მაღაზიათა ასოციაცია, რაც თავისთავად მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ პირველი თვითონ ამ მცირე და საშუალო მეწარმეებს შეუწყობს ხელს მათი უფლებების გათვითცნობიერებას, იმ უფლებების, რომელიც მათ აქვთ და რა თქმა უნდა მათი უფლებების უკეთესად დაცვას. რაც რა თქმა უნდა ჩვენის მხრივ ეს ხელს შეგვიწყობს ჩვენ დიდ კომპანიებს მათთან თანამშრომლობის უფრო გაღრმავებას და სხვა სტადიაში გადასვლას. სწორედ ბიზნესის განვითარება, საიმედო გარემო და დაცული კერძო საკუთრება ქმნის სამუშაო ადგილებს. საქართველოში ერთ-ერთი მწვავე პრობლემის სიღარიბის აღმოფხვრა სწორედ მათ განვითარებაზე გადის. შესაბამისად, მაღაზიათა ბიზნეს ასოციაციის დაფუძნება საქართველოს ეკონომიკაში კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება. ამდენი ჭყონია იჯდა ერთად წინა რიგში. ერთი თემურ ჭყონი არ ყოფნიდა თუ უბრალოდ მარტო ივა ჭყონი არ ყოფნიდა, ეხლა თემური და ივა ერთად. შორის ჩვენმა მაყურებლებმა ბატონი თემური მოისაკლეს ეს საქმე დილის ეთერში. სიმეონიჩ, იქნებოდა ეხლა ესა სანალაპიაშვილი ამბობს თქვენზე? არ გამოვა, გელოდები. კარგი, ვერ შემოვიფარგლებოდით მარტო ამ სიუჟეტით, იმიტომ რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი თემაა, ეხება ძალიან ბევრ ჩვენს პარტნიორს, ეხება მცირე და საშუალო ბიზნესს, ეხება ბიზნესს, რომელიც ყველაზე მე ვიტყოდი დიდ ინტერაქციაშია მომხმარებელთან. და რაც თავარია მოვიკითხე რა და ვნახე ასაკი ამ ადამიანების ორჯერ მეტად გაბედნიერებული ვარ რომ დღეს სტუდიაში ვმასპინძლობ თათიან ანობაშვილს, ელენე ზაუტაშვილს, ბექა მიდელაურს და ლევან სურამელაშვილს. ზუსტად ისინი არიან ჩემო ბატონო ქართულ მაღაზიათა ასოციაციის დამფუძნებლები, ან ნაწილი უпростоრად, მოდი ესე ვიტყვი დამფუძნებელთა, იმიტომ რომ ვინც კი ნახეთ ეს სიუჟეტი, ნახავთ თუ რა მასშტაბურ დაფუძნების ცერემონიალთან ქონდა საქმე, საკმაოდ სერიოზული იურიდიული რჩევლებით და ამბებით. დიამშვიდობის მეგობრებო. მოგესალმებით. მიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად, ასევე ჩვენთან ერთად არის ერთ-ერთი რესპონდენტი ლევან თაღიაშვილის სიუჟეტისა, რომელიც უკვე იყო, ბექა მიდელაური, ბექა მოგესალმები და ვადობთ რომ ხართ ჩვენთან ერთად. აქვე პირველი კითხვა, მაშინ მოდი თქვენთან რახან ჯერჯერობით მასშტაბი ჩვენი სტუდიის, მაგრამ პირობას გაძლევთ რომ ჯერჯერობით თქვენ და ჩვენ საქმიან მაყურებელს არ იძლევა საშუალებას რომ აქ შემოგვიერთდეთ, მაგრამ დარბაზი ვიცი არა, ბილდბორები არ მინდა ტელევიზიაში. კარგად იყოს იქ მხოლოდ პრეზენტაციებისთვის. რამ გადაგაწყვეტინათ? ეს არის იმ ტიპის გამოწვევა, რომელიც არ დგება მხოლოდ როგორ თქვა, კაი ცხოვრების განვითარებისთვის. ფაქტია, რომ იყო ის, რაც აწუხებდა სექტორს და ინდუსტრიას და რაც ძალიან ბევრი სხვადასხვა პროფილის ადამიანები გააერთიანა. მე მაინტერესებს
აინტერესებს პირველ რიგში წუხილი და შემდეგ უკვე განვითარების კომპონენტზე ცხადია საუბარი. გისმენთ? პირველ რიგში მოგესალმები, დიდი მადლობა მოწვევისთვის გადაცემაში. ეს იდეა თავიდან დამებადა მე პირდაპირ ვიტყვი ამას, იმიტომ რომ ჩემს ერთ-ერთ საქმიანობას წარმოადგენს სადისტრიბუციო კომპანია და ასე თუ ისე შემხებლობა მქონდა ამ მაღაზიებთან და ვიცოდი მაღაზიების რიგი პრობლემები. შემდგომ გამიჩნდა ეს იდეა, რომ ჩამომეყალიბებინა ასოციაცია და უფრო მეტად დამიცვა მათი ესე იგი უფლებები ჩემს მეგობრებთან ერთად, რომლებიც დღეს წარმოდგენილი არიან. ბეკა, რა შეხედავდით თქვენ პირადად, როგორც ამ ინიციატივის ავტორი, მათი უფლებების შეზღუდვას, ვერ განვითარებას, მოდი ესე ვიტყვი. დიახ, შელახვას არა, უბრალოდ ჩვენი მიზანი არის, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ ამ ადამიანებს. შემოდის რიგი რეგულაციები, რომელ რეგულაციებზეც ამ ადამიანებს არ აქვთ ზოგჯერ არ აქვთ ინფორმაცია, ზოგჯერ ან უბრალოდ ვერ იგებენ ამ ინფორმაციას, ან ვერ იგებენ სწორად და ჩვენ შევიქმნით ზუსტად იმიტომ, რომ ზუსტი და დროულად მივაწოდოთ ეს ინფორმაციები ამ ადამიანებს. რითი განსხვავდება ეს ასოციაცია სხვა ასოციაციებისგან, რა ნიშის დაკავებას გეგმავთ, იმიტომ რომ ბევრი ასოციაცია არსებობს საქართველოში, მათ შორის დარწმუნებულია, რომ თქვენი წევრები სხვა ასოციაციების წევრებიც იქნებიან, მაგრამ აი კონკრეტულად რა სამიზნე დაისახეთ ამ შემთხვევაში თქვენ რომ უნდა შეგესრულებინათ? მოგახსენებთ, მსგავსი ტიპის ასოციაცია, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ გააერთიანებს მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს და ჩვენი ლოგო არის ასეთი პირდაპირ მესიჯი არის მაღაზიათა გაერთიანება, მაღაზიათა უფლებათა დამცველები ვართ პირდაპირ. აქედან გამომდინარე, მსგავსი ტიპის ორგანიზაცია, რომელიც დაიცავდა მცირე მაღაზიების უფლებებს, ასეთი ორგანიზაცია არ ყოფილა და თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ეს ორგანიზაცია არის უპრეცედენტო. ნამდვილად დაგეთანხმებით, რომ არის სხვადასხვა ორგანიზაციები, რომლებიც იცავენ, ოღონდ იცავენ ისინი მსხვილი ბიზნესის ინტერესებს, დიახ, და არავის სხვა საქართველოში არ იცავს ზუსტად ამ პატარა და მცირე მაღაზიების უფლებებს. ბეკა, არის თუ არა თქვენს ამ შემთხვევაში pipeline-ში კიდევ თქვათ ისეთი თემები, აი თქვენ დისტრიბუცია აღნიშნეთ, რომ წარმოადგენთ სადისტრიბუციო კომპანიას, სადისტრიბუციო კომპანიების ურთიერთობა მაღაზიებთან, რომელიც ასევე მარტივი არ არის. მე ბევრი ინფორმაციას ვფლობ, ასევე ინფორმაციებს ეგრეთ წოდებული დაკეტილი მაღაზიების, ნაკლებად დაკეტილი სადისტრიბუციო კომპანიების მიერ იქნება თუ არა ესეც თემა გარდა ინფორმირებულობის გაზრდისა, როგორც ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი GRA-ისი. დიახ, იქნება რა თქმა უნდა, დაკეტილ მაღაზიებს რაც შეეხება, ჩვენი მიზანი არის, რომ ეს მაღაზიები არ დაიკეტო და ერთ-ერთი მთავარ მიზანს წარმოადგენს, რომ არის საკმაოდ გაზრდილი ჯარიმები. თამბაქოსთან დაკავშირებული რეგულაცია, რომელიც ამოქმედა 1 სექტემბრიდან, გარედან ხილვადობას რაც შეეხება, 2000 ლარიანი ჯარიმით ესე იგი ჯარიმდება ეს მაღაზიები და საკმაოდ სოლიდურია პატარა მაღაზიებისთვის. შეიძლება ქსელური მაღაზიებისთვის არ წარმოადგენდეს დიდ გადასახადს, მაგრამ მცირე მაღაზიებისთვის ეს არის საკმაოდ დიდი პრობლემა. სხვათა შორის, ინფორმირებულობასთან დაკავშირებით კიდევ გავაკეთებ აქცენტს, თავიდან შემოსავლების სამსახურმა დაანონსა, რომ არ უნდა ყოფილიყო საერთოდ თამბაქოს ნაწარმი ხილვადი მაღაზიაში. ხოლო შემდგომ რამოდენიმე დღეში შეასწორეს და შეიტანეს ცვლილება და ამაზე ჩვენ გქონდა საუბარი და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენთანაც კონკრეტულ საკითხებზე გავაგრძელებთ აუცილებლად მომავალ, მაგრამ ეხლა სტუდიაში უნდა გადმოვინაცვლოთ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ თქვენს კოლეგებსაც და მეგობრებსაც ეკრებათ ამაზე საუბრის ეწრებლობა. ეს ერთი თემა, რომელზეც ახლა ბექა საუბრობდა, მაგრამ იქნება ბევრი მიმართულებაც. ახსენა მან ცალკეული მაღაზიები, რომლებიც არ არიან ქსელური მაღაზიები და ხშირ შემთხვევაში ისინი ვერ ხვდებიან რომელიმე ასოციაციის წევრები. თქვენ დღეს რა მასშტაბზე ხართ, როცა დაფუძნება გადაწყდა, როცა პრეზენტაცია გადაწყდა საზოგადოებისთვის წარდგენა, რამდენი წევრი გყავთ და რამდენზე გაგვთ? თქვენ დავიწყოთ ელენა.
მოგესალმებით. დილამშვიდობის. მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ როგორც იცით, გუშინ მქონდა პრეზენტაცია 8 საათზე სასტუმრო ბილთმორში, ყავდა მცირე მეწარმეები და საშუალო მეწარმეები მოწვეულები. ჩვენთან უკვე გაწევრიანენ 150-მდე მაღაზია. შევეცდებით ამ მაღაზიების პრობლემები განვიხილოთ ბოლომდე და გადავჭრათ ეს პრობლემები. რა კრიტერიუმებით ირჩევა მაღაზიის ზომა? ბექა მახსენა ის მაღაზიები, რომლებიც თამბაქოს გაყიდვაზე მუშაობენ. ხშირ შემთხვევაში ეს თამბაქოს საკითხი ეგრეთვე ჯიხურების თემა ხდება. ითვლება თუ არ ისინიც არიან თუ არა პოტენციურად თქვენი ასოციაციის წევრები. ეს მაინტერესებს, რომ მათ შორის ჩვენმა მაყურებელმა იცოდეს, ვის შეუძლია მოგმართოთ და რა ფორმატით შეიძლება ეს მომართვიანობა იყოს. ჩვენი ასოციაციის წევრები გახდებიან, რა თქმა უნდა, ის მაღაზიები, რომლებიც მოგვართმევენ ჩვენ პრობლემით და შეუძლებთ, რა თქმა უნდა, ამ პრობლემის ყველანაირად აღმოფხვრას და ასევე შეუძლიათ ის წევრები გახდნენ, რომლებსაც იურიდიული მხარდაჭერა ჭირდებათ, როგორც თამბაქოს მხრივ, ასევე თქვენ იცით, რომ ღამის დისტრიბუცია უნდა ამოქმედეს და ამასთან დაკავშირებითაც ჩვენ მომავალში ვაპირებთ ჩვენი გეგმების გაფართოებას. ლევან, ანუ კიდევ წამოვიდა ერთი თემა, მიღმა იმისა, რაზეც ბექამიდელაური საუბრობდა, ელენემ დაამატა თამბაქოს გარდა კიდევ ღამის დისტრიბუცია. ანუ საუბარია ერთგვარად, რომ უკვე 150 წევრიანი ასოციაცია, რაც სტარტისთვის ცალსახად ცუდი ნამდვილად არ არის, თან გაქვთ აშკარად მსხვილი ბიზნესის და მსხვილი იურიდიული კომპანიების მხარდაჭერაც. ფაქტია, რომ პროფილი არ არის ეს მარტო, ანუ ყველა სხვა ინიციატივა, რასაც აპირებს, იქნება ეს დედაქალაქის მერია თუ ფედერალური მთავრობა, იქნება თქვენი განხილვის არეალში. რა თემატიკაა, ლევან, რა თქვენი მხრიდან გამომდინარე, პირადად თქვენ როგორც ერთ-ერთმა წევრმა და დამფუძნებელმა, რა შეგიძლიათ დაამატოთ კიდევ თემატიკა? პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ 150 ეს არის იქიდან გამომდინარე, რომ უბრალოდ პრეზენტაციისთვის მეტი მასშტაბი შეუძლებელი იყო იქ და ეს არის უბრალოდ სტარტი და 10000-ზე მეტი მაღაზია დღეისთვის რეგისტრირებული და ვფიქრობთ, რომ ნახევარზე მეტი მაინც უნდა გახდეს ჩვენი ასოციაციის წევრი. თამბაქოს პრობლემა არის უბრალოდ ერთ-ერთი პრობლემა. გუშინ უკვე გვისმევდნენ უამრავ შეკითხვებს. ნაწილი ეხებოდა თამბაქოსთან დაკავშირებულ რეგულაციებს, ნაწილი ეხებოდა ღამის დისტრიბუციას და სხვადასხვა პრობლემებს. ღამის დისტრიბუცია ახსენეთ თქვენ და ეს არის უდიდესი პრობლემა მათთვის, თუ ეს კანონპროექტი გავიდა და დამტკიცდა, იმიტომ რომ გამოიწვევს უამრავ პრობლემას. იქნება ეს ღამე, როგორც მოგეხსენებათ, მაღაზიების უდიდესი ნაწილი არ არის 24 საათიანი იკეტება გარკვეული საათების შემდეგ და ახალი კონსულტანტები დამატებითი ხარჯი ასევე ისეთ უბნებში, სადაც არ არის მოგეხსენებათ უზრუნველყოფილი უსაფრთხოების ზომები, ასევე გაართულებს დისტრიბუცია. მოგესალმებით პირველ რიგში. როდესაც დისტრიბუცია მიდის, თქვათ პროდუქციის სამარაგებლად, ამ შემთხვევაში მას უწევს თვითონ მაღაზიის წარმომადგენელს გადასცეს ქეში თანხა. ხო, ამ შემთხვევაში აუცილებელი არის, რომ იყოს უსაფრთხოების ზომები დაცული, რაც გულისხმობს იმას, რომ თქვათ ისეთ უბნებში, სადაც განათება არ არის, განათება მოწესრიგდეს ან პატრულირება მოხდეს, მთლიანად მოითხოვს ეს ღამის რეჟიმზე გადასვლას, რაც რა თქმა უნდა, როგორც მაღაზიისთვის, ასევე სადისტრიბუციო კომპანიისთვის 24 საათის წინ დაფუძნებული ასოციაცია უკვე წერს კონკრეტულ საკითხს და ეს ერთ-ერთი თაგანი არის ღამის დისტრიბუცია. ამას უპირისპირებენ მის ამ კანონპროექტის მესვეურები მოჭარბებულ ტრაფიკს დღის საათებში. თქვენ ამას უპირისპირებთ ხარჯებს, რომელიც ბიზნეს კომპანიებმა უნდა გაწიონ. ხომ მართლით, რომ უკვე ცოტა ისეთ ვითარებაში ხართ ცალსახად წამგებიანში, იმიტომ რომ ტრაფიკი და გადაადგილება თითეული ჩვენთაგანი ის თათიასი, ლევანისი, ანასი, ეგერ ზაზა აბაშიძე გველოდება და ელენესი პრობლემაა, იმიტომ რომ ეს საცობები პასუხს ასევე ვთხოვთ კონკრეტულობას. ანუ ამ არგუმენტების ჭიდილში მხოლოდ ეს გვაქვს და მეორეს მან რა თქმა უნდა ნებისმიერი ახალი რეგულაციის შემოღებას თავის დადებითი ხასიათი აქვს და ასევე ყოველი ახალი რეგულაცია უნდა ემსახურებოდეს იმას, რომ რაღაც უფლება დაიცვას, ხო? ამ შემთხვევაში დღესდღეობით რა თქმა უნდა ძალიან დიდი პრობლემა არის, რომ დღის განმავლობაში ასეთ სადისტრიბუციო კომპანიის მანქანები ნამდვილად დიდ საცობს ქმნიან და პრობლემებს იწვევენ, თუმცა ამით ის რომ მთლიანად ღამის რეჟიმზე გადავიდნენ მაღაზიები მეორე მხრივ ძალიან დიდ პრობლემის წინაშე დაგვაყენებს, რადგან შესაძლებელია მათ მთლიანად მოუწიოთ, თქვათ, ნაწილს, თქვათ, დახურვა, რადგან ვერ შეძლონ ამ ხარჯების გამკლავება, შესაბამისად აუცილებლად ბალანსი უნდა მოიძებნოს ამ სიტუაციაში შორის, რომ გამისთვის კონსულტაციები არის საჭირო
სწორედ ამ კაცმან უნდა ვეცადოთ მოვძებნოთ ის ხერხები, გზები, რომლითაც თქვა შემდგომში. ეს მინდა დავაზუსტოთ, თქვენ იქნებით მედიატორები ამ შემთხვევაში ხელისუფლებასა და ბიზნეს შორის. არა მხოლოდ ჩვენ 4-ის სიტყვა იყოს ეს, არამედ ჩვენს უკან დგარი საზოგადოების და ხალხის. კი, დღეს უკან ჯერჯერობით ნამდვილად 150. საინტერესოა ამ გადაცემის შემდეგ რამდენი იქნება. ბექას მინდა ბოლო კითხვით დაუბრუნდე მიდელაურს თუ არის კვლავ ჩვენთან ერთად აქ არის კი ბატონო სტარტი გავიგე უკვე იცი რა არის მხოლოდ ასოციაციის წარდგენას ვაპირებდი რომ არ მოგატყუო და მივედით უკვე დაახლოებით 4 кейსამდე რომელიც თქვენს განსახილო საკითხებშია აგერ ბოლოს უკვე თათია და ლეონი მათ შორის საუბრობდნენ ღამის დისტრიბუციის ნორმატიულ აქტის პროექტზე რომელიც თქვენი განხილვის თემა იქნება ბექა ვიდრე მომავალი დღისთვის დავგეგმავთ ჩვენს განხილვებს ამ თემებზე იმიტომ რომ უკვე ასოციაცია ხართ და ჩვენთვის მნიშვნელოვანი რესპონდენტები კიდევ ხომ არ არის თემები იმ 4-ის გარდა რა ჩვენ წამოვწიეთ რომელიც შეგიძლიათ თქვათ რაზე იმუშავებს სამომავლოდ ასოციაცია ვიდრე მიიღებთ თქვენი მომავალი წევრებისგან კონკრეტულ ფიდბექს მადლობა კითხვისთვის. რა თქმა უნდა, ჩვენ სამომავლო გეგმები გაგვაჩნია. ჩვენ მხარს გვიჭერენ როგორც ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები, თემურ ჭყონიესახი და სხვა ბიზნესმენებიც და მიდის მათთან მოლაპარაკება. ასევე ჩვენი ძალიან დიდი მხარდამჭერია იურიდიული კომპანია, საკმაოდ მსხვილი KKN Partners-ი, რომელთან ერთადაც ჩვენ შევეცდებით, რომ რაღაცა საშეღავათო ტარიფები შევთავაზოთ მცირე მეწარმეებს. მომავალ წევრებს გულისხმობთ, ხო ბეკა? მომავალ წევრებს, რა თქმა უნდა. რო ასოციაციაც იყოს გამართული ბიზნესი. დიახ. და ჩვენ შევთავაზეთ, რომ რაღაც საშეღავათო პირობები გააჩნდეთ მცირე მაღაზიებს და მცირე მეწარმეებს მსხვილი ბიზნესმენებისგან განსხვავებით. მიხარია, რომ ჩვენი ნაცნობობა შედგა თქვენს ოთხეულთან და დამფუძნებელ წევრებთან და მინდა მადლობა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის. დავანონსო კიდეც და მეც აღარ ვიტყვი, რომ ეს ხო დასაწყისია ჩვენი ქართულ მაღაზიათა ასოციაციისთან ურთიერთობის ძალიან მნიშვნელოვანია სეგმენტი, რომელიც მას სეგმენტია რეალურად და ეს არის მცირე და საშუალო ბიზნესების წარმომადგენლები, რეალური ხმა. მადლობა თათია ნანობაშვილს, მობრძანებისთვის, ელენე ზაუტაშვილს, ბექა მიდელაურს, რომელიც ჩვენთან ჩართვაზე იყო და მადლობა ლევან სურამელაშვილს. 4-ვე მათთაგანი სწორედ ქართულ მაღაზიათა ასოციაციის დამფუძნებლები არიან. შედარებით ძელვადიანი ამინდის პროგნოზი ვნახოთ და სულ რამდენიმე წუთში უკვე დაელოდეთ. მსოფლიო როგორც ასეთი, ბუკა პეტრიაშვილთან ერთად რამდენიმე წუთში საქმიანი დილის ეთერში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ვიდრე მსოფლიო როგორც ასეთი საქმიანი დილის სტუდიაში მოიყრიდა თავს, სულ ცოტა ხნის წინ ამერიკის შეერთებულ შტატებში შუალედური არჩევნების წინასწარი შედეგები გამოქვეყნდა. ამ დროის მონაცემებით კი წარმომადგენელთა პალატაში დემოკრატები ლიდერობენ 191 სავარძელი აქვთ მათ მოპოვებული, რესპუბლიკელებს კი 177. სენატს რაც შეეხება, რესპუბლიკელები არიან აქ 51 მანდატი წარმოდგენილი, დემოკრატებს კი ამ დროისთვის 43 მანდატი ერგოთ. ამჟამად ამერიკის შეერთებული შტატების უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს ორივე პალატას რესპუბლიკელები აკონტროლებენ. რა იცვლება ამ შედეგებით და რა შეიცვლება კიდევ უფრო საომავლოდ ამ ყველაფრის შემდეგ? ამაზე გავაგრძელებთ საუბარს, ზოგადად რას წყვეტს ეს არჩევნები ამერიკის შეერთებულ შტატებში. ბუკა პეტრიაშვილი და ზაზა აბაშიძე უკვე ჩვენთან ერთად არიან და მოგესალმებით მეგობრებო. მოგესალმებით. მოგვიანებით მომიწია შემოერთება. მოგესალმებით. ჩემთვის პროფესიული თვალსაზრისით ყველაზე კომფორტული ზონიდან მინდა გითხრათ, რომ დიპლომატიაში არის თავისი შეზღუდვები, თავისი რესტრიქციები, ყველაფერს ვერ იტყვი ისე როგორც შენ გინდა. ამიტომ აქ არის ესეთი კარგი შესაძლებლობა, რომ თქვა ის, რასაც ვერ იძახი დიპლომატიაში, ამიტომ მაქვს ეს ბედნიერება. მოგესალმოთ ამ შესანიშნავი შემადგენლობიდან. ცოტა რაჭულად მინდა მიულოცო ჩემს მეგობარ დიპლომატებს, დიპლომატიის დღე, უსურვო წარმატებები, ძველებს, ახალებს, ყოფილებს, მოქმედებს, როგორც სხვა პროფესიებში დიპლომატიაში ყოფილები არ არსებობენ და მინდა უსურვოთ მათ ჩვენი ქვეყნის ასიკეთოთ მოღვაწეობა და კიდევ ერთი წინადადებით მინდა დღევანდელ დღეს ქედი მოვიხარო როგორც დიპლომატის ისე დიდი ადამიანის ლევან მიქელაძის წინაშე, რომელმაც თავის საქმიანობით დაამტკიცა 99 წელს სტამბოლის სამიტის შეთანხმებაში ეუთოდან მიღებული შეთანხმებით ბაზების გაყვანის თაობაზე. ლევანი ერთ-ერთი თავარი მოლაპარაკებელი იყო უმთავრესი. მან 2007 წლის 7 ნოემბერს სამოქალაქო ღირსების უმაღლესი სტანდარტი და უმაღლესი ხარისხი აჩვენა, რომ ვისურვებ, რომ ჩემი შვილები, ჩვენი შვილები და მომავალი თაობები იყვნენ იმავე სტანდარტების ან მიახლოებულის მაინც როგორც იყო ლევან მიქელაძე. რადგან დიპლომატიაში შევეხეთ, ამერიკაში შევეხეთ, ეხლა რა თქმა უნდა ამ თემას უნდა დავუბრუნდეთ. ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები იყო ძალიან მაღალი დასწრება, არა ტრადიციული და არა დამახასიათებელი ამ შუალედური არჩევნებისთვის. შევახსენებ კიდევ ერთხელ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს, რომ 435 ადგილი კონგრესში, ანუ ქვედა პალატაში, ეს იყო თავიდან ჩატარდა ესე ვთქვათ საპარლამენტო არჩევნები, სენატის მე-13, ეს იყო 35 ადგილისთვის იბრძოდნენ კანდიდატები და 36 გუბერნატორის თანამდებობაზე. საშური ესე ვთქვათ ბალანსით გადანაწილდა ამ არჩევნების შედეგად. კონგრესი დაიბრუნა დემოკრატებმა, ხა ძალთა ბალანსი უკვე შეიძლება ამის თქმა ერთმნიშვნელოვნად სავარაუდოდ 235 მანდატი ექნება დემოკრატებს და 205 მანდატი ექნებათ რესპუბლიკელებს. ასევე მინდა თქვა პირდაპირ და გადატანითი მნიშვნელობის გარეშე და გულწრფელად დაგლიჯეს ქალებმა, ესე იგი ყველანაირი აბორიგენი, ესე ვთქვათ, პირველი რეკორდების მოხსნის თვალსაზრისით ქალებმა მაგრა ივაშკაცეს წელს აბორიგენი, ესე ვთქვათ, ძირძველი ამერიკელი პირველი ქალი მოხდა, ორი ქალი მოხდა თან კონგრესის შემადგენლობაში. ყველაზე ახალგაზრდა ამერიკელი კონგრესმენი ქალი, ასევე ბრონქსელი ალექსანდრია ოკასიო-კორტესი, რომელიც არის 29 წლის, არც არის ჯერ 29 წლის, ის ასევე მოხდა კონგრესში და მათ გარდა კიდევ უკვე ცნობილი რაც არის 50-ზე მეტი კანდიდატი შევიდა, ძალიან სერიოზულად იქნებიან წარმოდგენილები, ქალები და ახალგაზრდები კონგრესში, რაც ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან კარგია. ხედა ახლა ამ გადაცემის დაწყების წინ
და ყველა პოლიტიკოსი ტრამპით დაწყებული რესპუბლიკელი დაგრძელებული დემოკრატებით დამთავრებული წერს რომ ეს იყო ძალიან კარგი არჩევნები და ყველა კმაყოფილია შედეგით. რა მოხდა ასეთი? აი ამ მიმართულებით რო გავშალოთ. ტრამპმა პირდაპირ თქვა რომ ეს იყო რაც შესანიშნავი შედეგები, რაც tremendous. სასახად ესე უნდა ეთქვა, მათ იმედი ჰქონდათ, რა თქმა უნდა, რომ ორ პალატიან ამ მმართველობა შეინარჩუნებდნენ. კონგრესში დემოკრატების მოსვლით ბალანსი მნიშვნელოვან წილად გათანაბდა. აღდგა ერთი რაც შემიძლია პირდაპირ თქვა, რომ რუსებისთვის არასახარბიელოდ დაჯდა ესე ვთქვათ ეს შედეგები, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ კონგრესში იქნება რუსეთთან დაკავშირებით სერიოზული მოსმენები, ვიღაცები არ გამორიცხავენ და განიხილავენ შესაძლო მონაწილეობის და ტრამპის იმპიჩმენტის საკითხსაც კი აქამდე ალბათ საქმე არ მივა, მაგრამ კონგრესი იქნება გარკვეული ესე ვთქვათ შემაკავებელი ფაქტორი მიუხედავად იმისა, რომ არჩევნებამდე პრაქტიკულად ბოლო დღეებშიც ისეთი სლოგანები ისმოდა, რომელიც ჩვენთვის უფრო დამახასიათებელია საქართველოსთვის ვიდრე ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, რომ აი დემოკრატები იბრძვიან, ესე ვთქვათ, ზრუნავენ ქურდებისთვის, კლანებისთვის, ჩვენ სამუშაო ადგილებისთვის, ჩვენ შევქმნით სამუშაო ადგილებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ბალანსი ახლა კარგად დადგება სენატში, მაინც სენატს თავისი ძალიან მნიშვნელოვანი გავლენა აქვს და იქ როგორც მოგახსენეთ რესპუბლიკელებმა შეინარჩუნეს ეს ბალანსი და რაც ყველაზე მთავარია ორივე ძირითადი უნიშნელოვანესი მიმართულებით. ერთი არის ეკონომიკის წინსვლა და მეორე არის დემოკრატიის ძირითადი ფასეულობების, ღირებულებების და ინსტიტუციების, ესე ვთქვათ, პატივისცემის და ადამიანის უფლებების პატივისცემის კუთხითაც ეს ორივე, ესე ვთქვათ, ძირითადი ხაზი ეხლა იქნება ძალიან ძლიერად წარმოდგენილი და შენარჩუნებული, იმიტომ რომ იგივე ბოლო ერთ-ერთი სარეკლამო რგოლიც ბოლო ყველაზე ბოლო სარეკლამო რგოლი დონალდ ტრამპის მოხსნეს თვით მისმა მხარდამჭერმა ტელეკომპანიებმაც კი, იმიტომ რომ ძალიან რასისტული იყო, ეხებოდა ორი პოლიციელის კვლელს, აქცენტი ჰქონდა ძირითადად გადატანილი და ექსპერტები მას აკრიტიკებდნენ იმაზე, რომ მან არ გააკეთა აქცენტი ეკონომიკაზე და გააკეთა აი აქცენტი სწორედ მისი, ესე ვთქვათ, ვიხმარ ამ სიტყვას კანიოკი იყო ამ შემთხვევაში მიგრანტები და მიგრანტებთან ანტისაიმიგრაციო პოლიტიკა და შესაბამისად მას აქაც მოუწია ცოტა მოჭერა მოთოყვა და მან რა თქმა უნდა მე უკვე აქცენტები გააკეთა ეკონომიკაზე და ეკონომიკა მისი პრინციპში ახლა ძლიერი მხარია ნამდვილად, იმიტომ რომ ბუმია ბოლო წლების და მნიშვნელოვანი პერიოდის განმავლობაში სამუშაო ადგილების შექმნის მიმართულებით საუბრობს. პრინციპში კითხულობდი სტატიებს ასევე ამ თემაზე. შეგვიძლია თქვა თუ არა, რომ მაინც ტრამპისთვის ეს იყო კარგი არჩევნები იქიდან გამომდინარე, რომ როდესაც ორივე პალატა და რესპუბლიკელებს ჰქონდათ და შემდეგ როდესაც იმავე პარტიის კანდიდატი პრეზიდენტობას იგებს ხოლმე, შემდეგ ყოველთვის მარცხი მოყვება ხოლმე ამ შუალედურ არჩევნებზე. ამ შემთხვევაში საკმაოდ ნორმალური შედეგი გამოიღო, ასე ვთქვათ, საბოლოო ჯამში რესპუბლიკელებისთვის მაინც. ამ არჩევნებს ასევე უწოდებდნენ რეფერენდუმს ტრამპისთვის. ასევე უწოდებდნენ გზავნილს ტრამპისთვის. CNN-მა გააკეთა ესეთი გამოკითხვა, სადაც აღინიშნა, რომ 7-დან 7 გამოკითხული ამ არჩევნებს აღიქვამდა როგორც მათ გზავნილს უმაღლესი ხელისუფალის მიმართ, უმაღლესი ხელისუფლების მიმართ და ამ თვალსაზრისითაც მართლა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ბუნებრივია, რა თქმა უნდა, კონგრესშიც, სენატშიც, თეთრ სახლშიც ეს ძალაუფლება
მას ჰქონდა ძალიან ჭარბად, თუმცა ერთმნიშვნელოვნად უნდა ითქვას, რომ მისივე პარტია მას არ აძლევდა ყველა იმ შესაძლებლობებში გასაქანს, რაც მას თქვათ წარმოედგინა უფრო სწორად, იგივე რაღაცა კონკრეტული ხელშეკრულებების მიმართ ტრამპის დამოკიდებულება განსხვავდებოდა მისი პარტიისგანვე და ამ მხრივ დემოკრატების ჩართვა კიდე ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი გამოდგა. შიდა შებოჭვა კარგი იქნება, ხან ნამდვილად ერთმანეთს დააბალანსებენ და მე დარწმუნებული ვარ, რომ უფრო მეტი სასარგებლო შედეგი იქნება აი იმ ხისტი პოლიტიკიდან და დემოკრატებისთვის დამახასიათებელი შედარებით ესეთი მანევრირებადი პოლიტიკის გათვალისწინებით იქნება ძალიან კარგი ბალანსი. ტრამპი მაინც მიუხედავად იმისა, რომ ამავე გამოკითხვის მიხედვით მისი მოწონება არ არის მაინც მაღალი, უფრო უარყოფითია 50%-ზე მეტი უარყოფითად აფასებს, თუმცა 44% საერთო ჯამში დადებითად აფასებს. ტრუმენის მერე ესეთი დაბალი მაჩვენებელი არ ქონია ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს ორწლიანი მუშაობის პირას, მაგრამ მიუხედავად ამისა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხვალ რომ არჩევნები შედგეს, მე არ მგონია, რომ სერიოზული ვიზა ვიყავდეს ვინმე ამ თვალსაზრისით. პრინციპში არჩევნები დიდი თემა არის და ბევრი წახნაგი გააჩნია, იქ საინტერესო იყო ტეხასის და რამდენიმე შტატის ამბავი, თუმცა იგივე ამერიკის მნიშვნელობა არის ამ მიმართულებით და ირანზეც რო გადავიდეთ, შეგვიძლია ვთქვათ რამდენიმე სიტყვით რა მოხდა 3 დღის წინ თუ 2 დღის წინ. ხილას დავიწყებთ, მოდი ლევან თაღიაშვილის სიუჟეტი ვნახოთ თემაზე, რომელმაც განაპირობა რეალურად მთელი ეს ცვლილებები. ამერიკამ ირანზე ახალი სანქციები დააწესა. ეს 2015 წელს ბირთვული შეთანხმების დროს გაუქმებული ყველა პირობის თავიდან ამოქმედებას ნიშნავს. რა სფეროებზე ვრცელდება ეს შეზღუდვები და რა რეაქცია მოყვა ამ ყველაფერს? რეპორტაჟი ვნახოთ, რომელიც ლევანმა მოამზადა. ირანის წინააღმდეგ ამერიკამ ახალი სანქციები დააწესა, რომელსაც უკვე მოყვა ხალხის პროტესტი ნავთობით მდიდარ ქვეყანაში. ტრამპის ადმინისტრაციამ განაახლა ყველა სანქცია, რაც 2015 წლის ბირთვული შეთანხმებით იყო გაუქმებული. შეზღუდვები ძირითადად 3 სფეროს შეეხება. ესენია ნავთობის ექსპორტი, ვაჭრობა და ბანკები. ცხადია თითოეული მათგანი ირანის ეკონომიკის, რომელიც თითქმის $9 ტრილიონ შეადგენს მომოძრავებელი ძალაა. სიტუაციას ართულებს ისიც, რომ ირანის პრეზიდენტი ჰასან რუჰანი არ აპირებს სანქციების დაწვას და მისი თქმით ის მაინც გაიტანს ნავთობის ექსპორტზე. სანქციები, რომელიც დაუწესდა ირანს ძალიან სერიოზული და დიდი მოცულობის შეზღუდვებს გულისხმობს. ქვეყანა ამით სერიოზულ დარტყმას მიიღებს. ირანის ბირთვული შეთანხმება იყო ერთ-ერთი ყველაზე უსამართლო შეთანხმება, რომელიც ოდესმე ნებისმიერ ქვეყანას გაუფორმებია. დემოკრატების მიერ დადებული შეთანხმება იყო მხოლოდ ცალმხრივად სარგებლიანი, რასაც მე არასოდეს არ დავთანხმდებოდი. BBC-ს ინფორმაციით ამჟამად 700 სხვადასხვა ადამიანი ბანკი თუ ნავთობის ექსპორტიორი კომპანიაა შესული სანქციების სიაში. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა მაიკ პომპეომ ასევე განაცხადა, რომ 100-ზე მეტი საერთაშორისო კომპანია გაწყვეტს ირანთან ხელშეკრულებას სანქციების გამო. პომპეო აცხადებს, რომ 1 მილიონი ბარელით შემცირდება ნავთობის ექსპორტი, რაც ქვეყნის დაფინანსებას სერიოზულ ზიანს მოუტანს. პრინციპში ლევანის სიუჟეტში კარგად იყო ყველა მნიშვნელოვანი დეტალი განხილული. უკაშენ ადრე თქვი რამდენიმე გადაცემის წინ რომ ტრამპის მეთოდი არის რაღაც სრული ქაოსის შეტანა რაღაც საკითხში და შემდეგ უკვე კონკრეტულ საკითხზე გადასვლა და რაღაც კონკრეტული შეთანხმებისკენ წასვლა. აი არის თუ არა იგივე ვარიანტი ირანთან მიმართებაშიც და კონკრეტულად ეს სანქციებიც ამის გამოვლინება ხომ არ არის. პირველი ერთი ნიშანი მაგისა რომ ჯერ დაძაბვა და მე რაღაცა სიტუაციის შედარებით შეიძლება არის რომ 8 ქვეყანა არის ამოღებული იმ სიიდან, რომელიც ესე ვთქვათ 180 დღის მანძილზე, ანუ 6 თვის მანძილზე ექნება ამ ქვეყნებს ამ 8 ქვეყანას უფლება, მათ შორის არიან ისეთი მსხვილი შემსყიდველები, როგორიც არის ჩინეთი, როგორიც არის ინდოეთი, არის სამხრეთ კორეა, იაპონია, ტაივანი, საბერძნეთი, თურქეთი და რა თქმა უნდა აღფრთოვანებას ვერ მალავ იტალიის მიმართ, რომელიც აი მანევრირებაში მართლა არის ძალიან მაგარი. შეიძლება იყოს ერთ დღეს მოსკოვში, მეორე დღეს ზარი კონდეს
ვაშინგტონში და მესამე დღეს დაუძაბოს ბიუჯეტი ევროკავშირს და მეოთხე დღეს აღმოჩნდეს ამ სიაში, რომელიც ჯერ კიდევ შეისყიდის 180 დღის მანძილს გადავადებულთა სიაში. ნამდვილად, აქ რა თქმა უნდა, მთავარი ყველაზე მზარდი და დიდი ეკონომიკების თვალსაზრისით ჩინეთი და ინდოეთია. ჩინეთთან მიმართებაშიც ერთი წამით ვიტყვი ზუსტად რომ აი ეს დევიაციაც ესე ვთქვათ ხისტი ხაზიდან მოხდა ცოტა ხანში უახლოეს დღეებში შედგება ვაშინგტონში უსაფრთხოების დიალოგი თავდაცვის და სახელმწიფო მდივნები ამერიკის შეერთებული შტატების შეხვდებიან თავის ვიზავიებს ვაშინგტონში და იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ამას წინ უძღოდა დონალდ ტრამპის სატელეფონო საუბარი მის მეგობარ ჩინეთის პრეზიდენტ შისთან და შეთანხმდნენ რომ ბუენოს-აირესში დიდი ოცეულის ფარგლებში შედგება მათი შეხვედრა. ასევე დიდი ოცეულისთვის გადაიწია უკვე პარიზის ტანგო აღარ გამოვიდა ამ ამბავში და არგენტინული ტანგო შეიძლება გამოვიდეს. დააბრალეს ეს ყველაფერი ემანუელ მაკრონს, რომ მან ჩაშალა რო არ გადაეფარა ტრამპი პუტინის შეხვედრას. და არგენტინული ტანგოც არ არის ცუდი წადით ბატონო და იქ იცეკვეთო. მაგრამ რომ დაუბრუნდეთ ირანს, ირანისთვის ეს კი არის ეს შვება რომ ამ რვა ქვეყანა შეუძლია რაღაცა პერიოდის მანძილზე შესყიდვა, მაგრამ უკვე ძალიან ბევრმა ევროპულმა კომპანიებმა და არა მხოლოდ ევროპულმა კომპანიებმა, უმსხვილესმა კომპანიებმა თადარიგი დაიჭირეს და გასულები არიან უკვე კონტრაქტების ეს არ ეხება მხოლოდ ნავთობს, ეს არ ეხება მხოლოდ ესე ვთქვათ ნაოსნობას და ესე ვთქვათ გემთშენებლობას, ეს ეხება ასევე ბანკებს და ვაჭრობას, ავტომანქანათმშენებლობას და სხვადასხვა ინდუსტრიებს. შეგვიძლია აქ ორი წამით შევახსენოთ მაყურებელს, რომ ირანის ეკონომიკა ისედაც ძალიან თუ სიტუაციაში არის, ცალკე ლარის გაუფასურება მონაგონია რაც იქ ხდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ ეს ისე ჯვარი ეწეროს ჩვენ ლარს, რას ამბობ, ის ირანულ ეროვნულ ვალუტას რაც ჭირს, იქ უკვე აღარც რეანიმობილების შველის საქმეს და კიდევ უფრო დამძიმდება ეს ვითარება. უკვე ირანსაც თვითონ უკვე დაწყებული ქონდა იძულებით ექსპორტის შემცირება, უკვე 3.8 მილიონი ბარელიდან დღეში ჩამოსულები არიან უკვე 3.3 მილიონ ბარელზე, რაც თვეში უკვე $1 მილიარდ აკარგინებს ირანს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ციფრია. ამერიკის შეერთებული შტატების ამ ადმინისტრაციის მისია და ამოცანა ძალიან ნათელი და გასაგებია. ამ ხელშეკრულების შედეგად, როდესაც მოეწერა ამ 6+1 შეთანხმებას ხელი, სანქციები რო შერბილდა, რო მოიხსნა, ამერიკის შეერთებული შტატების პირველი პრეტენზია არის, რომ ეს ფული მიდის ირანის, ესე ვთქვათ, პარამილიტარული დაჯგუფებების, სახელმწიფო, ესე ვთქვათ, ძალოვანი სტრუქტურების დაფინანსებაზე, რომელიც ასევე აფინანსებს და ასპონსორებს ოპერაციებს საუდის არაბეთის, ოპერაციებს გაერთიანებული ემირატების და ოპერაციებს ისრაელის წინააღმდეგ. ამიტომ ისრაელი აქ რა თქმა უნდა ყველაზე მეტ ვიტამინებს იღებს ამ სიტუაციაში, იმიტომ რომ საუცხო მხარდაჭერა აქვს ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. დიახ, და ასევე უნდა ითქვას, რომ თავარი მოთხოვნა ამერიკის შეერთებული შტატების არის, რომ ტერორისტული ორგანიზაციებად აღიარებული ჰამასის და სხვათა ესე ვთქვათ დაფინანსების შეწყვეტა, შეჩერება და საერთოდ სამხედრო ესე ვთქვათ ძირგამომთხრელი ოპერაციების განხორციელება უნდა შეწყვიტოს ირანმა, გარდა იმისა, რომ ბირთვულ შეთანხმებაზე მათ აქვთ ეყრდნობიან ძირითადში მოსადის მიერ მოპოვებულ ინფორმაციას, რომ განაგრძობს ირანი ბირთვული იარაღის შემუშავების პროგრამას. ჩვენი მაყურებლისთვის და ჩვენი მოქალაქეებისთვის ეს თემა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ირანი ბოლო პერიოდში ირანელი ანტრეპრენერები იყვნენ ძალიან აქტიურად წარმოდგენილი საქართველოში და კიდევ აქტიურადაც მუშაობენ. მე პირადად რა თქმა უნდა მივესალმები ბიზნესს და ბიზნესის თავისუფლებას და განვითარებას, თუმცა ეს შეზღუდვები
აუცილებლად განაპირობებს, როდესაც საქმე ეხება ბანკებს, საავიაციო და სატრანსპორტო კომპანიებს, ძალიან მნიშვნელოვანი არავინ არ გაიფუჭებს ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობას. ევროკავშირმა მცდელობა გააკეთა, რომ სპეციალური ღონისძიებების ინსტრუმენტის შემუშავებაზე განაცხადი გააკეთა, მაგრამ ეს განაცხადი ჯერ სისრულეში არ მოყვანილა, იქ არის მთელ რიგ დეტალებზე სერიოზული შიდა, ესე ვთქვათ, კამათი და შეუთანხმებლობა, არის რამდენიმე თვიდან, ესე ვთქვათ, ერთ წლამდე ეს ამის ამოქმედების, ამ მექანიზმის ამოქმედების, რომელიც მიცემს შესაძლებლობას, რომ ანგარიშწორება განხორციელდეს აქ და არა ბანკებში, რომ ბანკები დაიცვან სანქციებისგან და მერე ეს გადახდები უკვე ამ ინსტრუმენტმა განახორციელოს. არ არის დადგენილი სად იქნება ეს პარიზში, გერმანიაში. მოკლედ ძალიან ბევრი დეტალებია ევროკავშირისთვის მახასიათებელი ბიუროკრატიული სიმძიმით შეიძლება ითქვას, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სანქციები უფრო აქტიურად, უფრო ხისტად მოქმედებს. ეს თან დაემთხვა 1979 წლის, ესე ვთქვათ, ამერიკის შეერთებულ შტატების საელჩოში შეწირის, ძევლების აყვანის, მათი მოქალაქეების დახოცვის თარიღების წლისთავს და შესაბამისად ამერიკის შეერთებული შტატების ამჟამინდელი ადმინისტრაციის მხრიდანაც ეს იყო ძალიან სერიოზული დემონსტრირება, რომ ეს თავისას მაინც მიაღწევს ირანთან ურთიერთობაში. საშუალო ფენა ირანის და ძალიან დიდია ეს მასა. მინდა იცოდეთ თქვენ, რომ აი დაახლოებით ნახევარზე არიან გაყოფილი ათეულობით მილიონი ირანელი. იყო ძალიან სერიოზული გამოსვლები დიდ ქალაქებში, თეირანში და სხვა მნიშვნელოვან პროვინციებში და ეს ეკონომიკა კიდევ უფრო მეტად გაჭირდება. გულწრფელად რო გითხრათ, ეს არის ესე ვთქვათ, ირიბი მხარდაჭერა იმისა, რომ ეკონომიკურმა სიდუხჭირემ განაპირობოს პოლიტიკური ზეგავლენა, პოლიტიკური ცვლილებების ცნობილი და აპრობირებული მეთოდი არის. რა თქმა უნდა, ეს აპრობირებული მეთოდი. პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამერიკაში ყველა გამარჯვებულია და ირანში ირანი წაგებულია. ირანელები ნამდვილად ესე, რა თქმა უნდა, ხა მათი საბრძოლო სულისკვეთება აიათოლების ესეთი მარტივი ესე ვთქვათ, ასაქცევები არ არიან და ისინი ამბობენ, რომ ჩვენ ამასაც ღირსეულად დაავძლებთ და გადავაგორებთ, მაგრამ აქ რეალურად ძალიან პატარა ლუფტი რჩება იმისათვის, რომ ეკონომიკა მათი არ ჩამოიშალოს და არ ჩამოინგრეს. სანქციებთან მიმართებაში მე ამას ვერასდროს ვერ გამოვტოვებ ხოლმე. ზუსტად გუშინ სახელმწიფო დეპარტამენტმა განაცხადა, რომ სოლსბერისთან მიმართებაში სკრიპალების მოწამვლასთან დაკავშირებით ვადა ქონდა რუსეთს მიცემული 90 დღის ვადაში, უნდა ესე ვთქვათ წარმოედგინა საკმარისი მტკიცებულება, რომ არ აქვს ამაში თანამონაწილეობა, მათ ვერ წარმოადგენდნენ ბუნებრივია, რა თქმა უნდა, მათ თანამონაწილეობის დამამტკიცებელს და ცხადია, რომ ისინი უკვე აღიარებულები არიან ეს გრუს ოფიცრები და ეს სანქციები დღეიდან არ შედის ძალაში, მაგრამ როგორც კი კონგრესი შეიკრიბება, სახელმწიფო დეპარტამენტმა გააკეთა უკვე განაცხადი, რომ დაიწყებს მოლაპარაკებებს ახალ, ესე ვთქვათ, სანქციების ამოქმედების, რა სიძლიერის და რა სიხისტის იქნება, ასე რომ ნოემბრის ცხელი პერიოდი ბოლოს რამდენად ვის ტანგოს ცეკვის ხასიათი ექნება, ეს ნამდვილად ცხოვრება გვანახებს. უკას მადლობა. თქვენ ზუსტად ერთ კვირაში მის სატელევიზიო ჩართულობას კვლავ ეხილავთ, ორშაბათს კი, ორშაბათამდე შეგიძლიათ უკვე ნახოთ მისი ბლოგი Forbes-ზე, ძალიან საინტერესო. მაგრამ სუფლიო როგორც ასეთი იქნება ზუსტად ერთ კვირაში. ჩვენ ხა გავალთ მოკლე რეკლამაზე და უკვე გიბრუნდებით ჩვენი სტუმრების შემდეგი ბლოკით და ამბებით. ევროპულ სკოლაში უახლესი ტექნოლოგიების ციფრული სამრეწველო აპარატურით აღჭურვილი ინოვაციების ლაბორატორია FabLab-ი გაიხსნა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ სკოლის მოსწავლეები სასწავლო პროცესში ახალ ტექნოლოგიებს კიდევ უფრო აქტიურად გამოიყენებენ. რა შესაძლებლობაა ეს ევროპული სკოლის FabLab-ის მოსწავლეებისათვის? ამას ანუკა ჯოხაძე მოგვიყვება და უკვე სტუდიაში გავაგრძელებთ სტუმრებთან ერთად სიახლეების გაცნობას.
ესენი ევროპული სკოლის მოსწავლეები არიან, რომლებიც თანამედროვე ტექნოლოგიებს სასწავლო პროცესებში უკვე აქტიურად იყენებენ. ფებლები, რომელიც სკოლაში სულ ცოტა ხნის წინ გაიხსნა, ბავშვებს ახალი შესაძლებლობების აღმოჩენას თავაზობს. ეს არის თერმოპრესი, რომელსაც შეუძლია დაბეჭდოს ყებზე, მაიკაზე, აი ხა პროცესია და ჭიქებზე. ეხლა ვიგანახებთ. ეს არის უკვე დამზადებული მაისური, ხო? დიახ. ევროპული სკოლის. პირველიდან მე-12 კლასის ჩათვლით სკოლაში მომავლის პროფესიების სწავლების სხვადასხვა პროგრამები დაინერგა, რომელიც მაღალტექნოლოგიური ცოდნის ბავშვობამდე მიწოდებას ემსახურება. შევცავიდე კალამზე და გაჩნია სხვადასხვა გაკვეთილებიდან ვაკეთებ სხვადასხვა ნამუშევრებს. მაგალითად, ეს გავაკეთეთ ბიოლოგიაში, ქონდა დავალება აფრიკაზე და გავაკეთეთ ეს აფრიკელი ქალები თავის ჩაცმულობით. ეს არის მე-7 კლასელების ნამუშევარი. აკეთებენ ისტორიაში ძველ თბილისს და გააკეთეს სახლები. და ახლა ვაკეთებ ჩვენ რაღაც ხეს, ფოთლებით შევდგომეს ხეს. ინდუსტრიული რობოტექნიკა, 3D მოდელირება და ბიჭდა, მიკროელექტრონიკა და პროგრამირება ევროპული სკოლის მოსწავლეებისთვის ადრეული ასაკიდან უკვე ნაცნობია. ევროპული სკოლის ახლა ინოვაციების ცენტრში დავიწყეთ სწავლა მომავლის პროფესიების, რომელიც ძალიან ტრენდულია მსოფლიოში. ამჟამად ვქნით ციფრულ ფაილებს და შემდეგ ვახდენთ ჩვენი ინოვაციური იდეების ჩვენივე ძალებით განხორციელება თანამედროვე დანადგარების გამოყენებით. ამჟამად ვეუფლებით ისეთ აპარატურას, მაგალითად 3D პრინტერი, ლაზერული მჭრელი, პროგრამირებადი საქარგო მანქანა და სხვა. ინოვაციების ლაბორატორია საზეიმოდ უკვე გაიხსნა. გახსნის ცერემონიალს განათლების მინისტრის მოადგილე ნეთია ზედგინიძეც დაესწრო. მისი თქმით, ფებლობის გახსნა კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია განათლების სისტემის სრულყოფისკენ. 21 საუკუნეში არის ის უნარჩვევები, რომლებიც საჭიროებენ მომზადებას და გლობალიზაციის პირობებში საჭიროა, რომ ჩვენმა ახალგაზრდობამ იცოდეს და ფლობდნენ იმ უნარჩვევებს, რომლებიც გამოადგება შემდგომში გლობალურ დონეზე დასაქმების პირობებში. რაც შეეხება განათლების სამინისტროს აღნიშნული რეფორმის ფარგლებში ზუსტადაც ლაბორატორიების მომზადება, რომლებიც იქნება აქცენტირებული ინოვაციებზე, STEM პრინციპებზე, 21 საუკუნისთვის აუცილებელ უნარჩვევებზე არის ნომერი 1 პრიორიტეტი. როგორც ევროპული სკოლის დირექტორი სოფო ბაზაძე ამბობს, ფებლობის სასწავლო პროცესში სრულიად ახალი პრინციპების STEM განათლების დანერგვას უზრუნველყოფს. მიღებული ცოდნით კი მოსწავლეები საქართველოში საერთაშორისო დონის ინოვაციური პროექტების განხორციელებას შეძლებენ. ევროპულ სკოლასა და კომპანია Future Lab შორის გაფორმებული მემორანდუმის მიზანი გახლავთ ევროპული სკოლა გადაიქცეს STEAM ფორმატის სასწავლო დაწესებულებად. დღევანდელი დღე კი არის მაგალითი იმისა, რომ ფაბლაბის გახსნით ევროპულ სკოლაში იწყება STEAM-ის კონცეფციის, STEAM-ის პროგრამის განვითარების ახალი ეტაპი. ფაბლაბის გახსნა ევროპულ სკოლაში ეს არის ფაქტიურად სწავლების უპრეცედენტო მოდელი ქართულ საგანმანათლებლო სივრცეში, რომელიც ჩვენს მოსწავლეებს აძლევს საშუალებას განახორციელონ საერთაშორისო დონის პროექტები. ევროპული სკოლის ინოვაციური ლაბორატორიის მოწყობის პროცესში აქტიურად იყო ჩართული Future Laboratories. როგორც Future Laboratories წარმომადგენლები ამბობენ, მსგავსი ლაბორატორია რეგიონში პირველია. ეს არის რეგიონში პირველი ინოვაციების ლაბორატორია, რომელიც ინტეგრირებული არის STEM განათლებასთან. თავარი ამოცანა არის, რომ ბავშვები მომზადოთ 21 საუკუნის გამოწვევებისათვის მივცეთ შესაბამისი ცოდნა და უნარები, რომელიც დაეხმარება წარმატების მოსაპოვებლად. ანუ აქ არის როგორც მომავლის პროფესიების სწავლება, ასევე ხორციელება მეწარმეობის და სტარტაპების შექმნის პროცესი. ევროპულ სკოლაში ამ ეტაპზე განათლებას 900-მდე 33 ეროვნების მოსწავლე იღებს. სკოლა უკვე 10 წელზე მეტია მოსწავლეებს იმ ცოდნასა და უნარჩვევებს აძლევს, რომლებიც წარმატების მიღწევაში მათ როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო მასშტაბით დაეხმარება. ამის ერთ-ერთი მაგალითი კი სწორედ ინოვაციური ლაბორატორიის ფებლობის გახსნაა.
და საუბარს უკვე განვაგრძობ ჩორენა აბესაძესთან, იგი ევროპული სკოლის ინოვაციური ტექნოლოგიების დეპარტამენტის ხელმძღვანელია. მადლობა შორენა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა. და მივესალმები გიორგი ხაჩიძეს, Future Laboratories ოპერაციულ დირექტორს, რომელიც გუშინაც ვნახე, როგორ დაფუსფუსებდა სხვებთან ერთად იქ ადგილზე. კარგი ამბავია, წარმატებები მინდა თავიდანვე გისურვოთ, თუმცა ეს იყო საკმაოდ გრძელი გზა. ძალიან ბევრი ადამიანის ჩართულობით, ადამიანური რესურსის გარდა უზარმაზარი ფინანსური რესურსია. ყველა ნახავდა ამ ყველაფერში დახარჯული. ჩვენ როგორ წამოიწყეთ, მაინც მინდა კიდევ ერთხელ გადავიმეოროთ, იმიტომ რომ ვის და ქართულ ტელემაყურებელს ყოველთვის სჭირდება ყოველთვის გახსენება, ეს არ ხდება მარტო პოლიტიკაში, მერწმუნეთ, ყველაფერში ეს არის საჭირო და მით უმეტეს ესეთ მაგარ ამბავში, როგორცაც ფაბლაბი ხويا. დიდი მადლობა, მოგესალმებით. როგორც თქვენ ბრძანეთ, ეს 2 წლის წინ დაიწყო STEM პროგრამის დანერგვა ევროპულ სკოლაში 2 წლის წინ დავიწყეთ, მაგრამ თავდაპირველად პირველი ნაბიჯების გადადგმისთვის მხოლოდ 2 პატარა ლაბორატორია ჰქონდა. ნელ-ნელა ვამატებდით სხვადასხვა რობოტებს, შემოდიოდა ცალკეული საგნები წრის სახით, ან რაღაც ერთეულ კლასებში, ანუ მთლიანობაში არ მოიცავდა ეს სკოლას და გარდა ამისა ჰქონდა პატარ-პატარა პროექტები, რომელშიც მოსწავლეები მონაწილეობდნენ, ჰქონდათ რაღაც მიღწევები. ცალკეული პედაგოგები ვცდილობდით STEM-ის გაკვეთილების ჩატარებას, იმიტომ რომ STEM-ის პროექტები უფრო ხანგრძლივია, მაგრამ შესაძლებელია რომ პატარა უნარებზე გასაცვლელად რაღაც მოკლე გაკვეთილები, მოკლე პერიოდი ავიღოთ და შევარჩიოთ ამისათვის. მსჯელობდით, ვაანალიზებდით ამ ყველაფერს და ნელ-ნელა მივედით იმ დასკვნამდე, რომ აუცილებელია ამ მიმართულებით სკოლის განვითარება და უფრო მეტიც ცალ-ცალკე ვერაფერს ვერ გავაკეთებთ. მთელი სკოლა მთლიანად უნდა ჩაება ამ საქმეში, ანუ უნდა მოხდეს კომპლექსური მიდგომა. კომპლექსური პრობლემების გადასაჭრელად და აი როგორც ხედავთ არითურა STEM-ი უკვე ადაპტირებული. შეგვიძლია თუ არა თქვენ როგორც ევროპული სკოლის წარმომადგენელმა დამიდასტუროთ, რომ STEM-ი უკვე სრულად ადაპტირებულია ქართულ სინამდვილესთან, ქართულ საგანმანათლებლო სინამდვილესთან. მე შემიძლია დავადასტურო, რომ ჩვენ სკოლაში ნამდვილად ადაპტირებულია. ჩვენ სკოლაში ნამდვილად ადაპტირებულია, იმიტომ რომ ჩვენი სკოლის, ევროპული სკოლის ყველა პროგრამის, ყველა კლასი იღებს მონაწილეობას, თვითონ არიან მონაწილეები STEM განათლების შექმნის და STEM სივრცის შექმნის. იმიტომ რომ აქ მასწავლებელი არ არის უბრალოდ მასწავლებელი, მოსწავლეების გარეშე, მათი ჩართულობის გარეშე STEM სივრცე და ფაბლაბი უბრალოდ არ იქნება. აქედან გამომდინარე ჩვენ სკოლაში დიახ ნამდვილად არის ადაპტირებული STEM განათლება. თქვენ ახსენეთ რომ როცა 2 წლის წინ ეს ყველაფერი დაიწყო, ჯერ იყო პატარა პროექტები, იყო კლას გარეშე შეხვედრები, წრეები და ასე. დღეს ეს არის თუ არა ერთიან საგანმანათლებლო სისტემაში გაკვეთილად და რომელი კლასი დაიწყება. ეტაპები კი ახსენეთ, მაგრამ აი დაახლოებით რა სხვაობა არის მეორე და მერვე კლასელის ურთიერთობა შორის, რითიც შეიძლება ისინი ფაბლებში დაკვეთილდნენ. დიახ, დღეს ჩვენ გვაქვს არა მხოლოდ გაკვეთილები პირველი კლასიდან დაწყებული მე-10 კლასის ჩათვლით, არამედ ასევე გვაქვს კლასგარეშე მუშაობაც. ანუ ის მოსწავლეები, რომლებიც აღარ კმაყოფილდებიან საგაკვეთილო პროცესით და უნდათ გაცილებით მეტი, ისინი გაკვეთილების შემდეგ მოდიან და მაგრამ სავალდებულო საგანიც არის ამავე დროს. სავალდებულო დიახ, საგაკვეთილო ბადეში არის ჩასმული და ყველა კლასს აქვს საგაკვეთილო სავალდებულო პერიოდი, როდესაც ისინი სწავლობენ საგნებს, რა თქმა უნდა, პროგრამებს შორის განსხვავებაა. ესეც ადაპტირებულობის გამო ხდება, რომ თქვა მეორე კლასელი სხვა აბსოლუტურად სხვა პროგრამას გადის, მე-5 და მე-6 კლასელი აბსოლუტურად სხვა პროგრამას გადის. მე-10 კლასის დასრულებაში ყველა ის გაჯეტი, რომელიც თავმოყრილი არის ლაპში, იმიტომ რომ არ შემიძლია რომ ერთიანად სხვა სახელი მოუფიქრო. რეალურად რა უნარებს აძლევს მე-10 კლასს დამთავრებულ ახალგაზრდას. ეს შეიძლება თუ არა ვთქვათ, რომ არის ერთგვარი პროფესია დღევანდელ რეალობაში, როცა შეიძლება სადღაც დასაქმდე, რაღაცა სამუშაო ქონდეს, ანაზღაურება ქონდეს და ასე შემდეგ. არის თუ არა ამ უნარების მოცვა თუ ეს ნიშნავს უფრო სამომავლო, ვთქვათ, სამუშაოსთვის პროფესიისთვის ბაზის შექმნას. ორივე შემთხვევაში მართალი ბრძანდებით და ახლა აგიხსნით რატომ მე-10 კლასელი ბავშვი, რომელიც დაამთავრებს ევროპულ სკოლას, ყველა ის მოწყობილება, კომპიუტერით კონტროლირებადი და პროგრამირებადი მოწყობილობა უკვე ეცოდინება, როგორ გამოიყენოს. გარდა ამისა, არა მხოლოდ გამოყენება, არამედ პროექტები ექნება განხორციელებული. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ მას ექნება შექმნილი თავისი სტარტაპი და აქედან გამომდინარე კომპლექსურ პროექტებზე მუშაობა ნამდვილად ეცოდინება. მაგრამ
ეს არის ის ცოდნა და ის უნარები, რაც ამასაკის მოსწავლეს სჭირდება. ანუ სკოლის პერიოდში რა განათლებაც უნდა მიიღოს, მოდით ასე ვთქვათ, 21 საუკუნის მოსწავლემ, რომელიც ცხოვრობს ტექნოლოგიების სწრაფად განვითარებად სამყაროში. მას ეს ცოდნა და ეს უნარები ექნება. მაგრამ ის რომ გახდეს პროფესიონალი, რა თქმა უნდა, ამ ცოდნაზე, ამ ბაზაზე, შემდეგ უნდა გააგრძელოს უმაღლეს სასწავლებელში და უმაღლესმა სასწავლებლებმა გაცილებით უფრო მეტი ცოდნა უნდა მისცენ. თوار გიორგის თუ აღაპარაკებთ კიდევ ერთი სტუმარი დაგვემატა მგონი. რომელსაც გიორგი არასვენებს. კი, ამასთან მიმართებით. და ამაზე გიორგი გვეტყვის უფრო მეც რა არის და რეალურად ვინ არის და ლაპში მე ბოლო კითხვა სწორედ იმაზე დავსვი, რა შესაძლებლობებს უქმნის ლაბორატორიის არსებობა. თუ კი ცალ-ცალკე ვთქვათ, პატარა ლაბორატორიები არსებობს რაღაცა მიმართულებით, ერთიანად თავმოყრა, რომ ვერ ისენებ ეფექტ. თავმოყრა რა შესაძლებლობას აჩენს რეალურად და რა პროგრამით შეიძლება იმ შედეგის მიღება, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ, როცა საბაზისო ვთქვათ, ცოდნა უკვე სკოლაში არსებობს. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ Future Laboratory და ევროპული სკოლა დაახლოებით 6 თვის მანძილზე მუშაობდნენ იმისათვის, რომ ამ შედეგამდე მივსულიყავთ და ეს შედეგი რეალურად არის რამდენიმე მიმართულება. ანუ რეალურად ეს არის კომპლექსური პაკეტი, ანუ სრული პაკეტი იმისათვის, რომ ევროპულ სკოლაში STEM განათლება და მომავლის პროფესიები იყოს ძალიან წარმატებული და ბავშვებს მიცეთ 21 საუკუნის უნარჩვევები. და ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ ბავშვი, როდესაც დაამთავრებს ევროპულ სკოლას, მათ ჰქონდეთ საშუალება, რომ არ იყვნენ ასე ვთქვათ დასაქმებულები, არამედ თავად დაასაქმოს, ხვები შექმნან წარმატებული გლობალური კომპანიები. რაც შეეხება უშუალოდ ამ პროექტს, ეს მოიცავს რამდენიმე მიმართულებას. პირველი ეს არის ინფრასტრუქტურა, რომელიც ჩვენმა კომპანიამ ევროპულ სკოლაში განახორციელა მათთან ერთად, რა თქმა უნდა, ეს არის ფაბლაბი, რომელიც საერთაშორისო კონცეფტია და მოდის MIT-დან. ძალიან მნიშვნელოვანი ლაბორატორია იმისთვის, რომ ზოგადად ამ ლაბორატორიის იდეა არის ის, რომ შექმენი თითქმის ყველაფერი. ანუ ბავშვებს STEM-იდან, ქართულიდანაც, ისტორიიდანაც შეუძლია ჩამოვიდნენ ამ საგნებიდან და მასწავლებლებთან ერთად შექმნან საინტერესო პროექტები, რომელიც მათ ასევე სწავლაში დაეხმარება, იმიტომ რომ ვიცით, კეთებით სწავლება არის ყველაზე ეფექტური მეთოდი იმისთვის, რომ ბავშვმა ინფორმაცია დაიმახსოვროს. თქვენი ჩართულობა როგორ არის? ეს იყო ორგანიზება, აღჭურვა, რაღაცა ეტაპების განსაზღვრა, დატრენინგება ლაბის შექმნისას თუ მომავალში იქნებით ინტეგრირებულები ერთგვარად Future Laboratory ევროპული სკოლის ამ პროექტში? ზოგადად ჩვენი ორგანიზაცია მუშაობს ორი მიმართულებით, ეს არის კონსალტინგი, ანუ პირველი ეტაპი იყო ეს კონსალტინგი, რომლის ფარგლებში შეიქმნა ეს პროდუქტი, ხოლო მეორე ეს არის მენეჯმენტი, რომლის ფარგლებშიც მუდმივად ვითანამშრომლობთ ჩვენ სკოლასთან და ის სილაბუსები, კურიკულუმები და პროგრამები, რაც ჩვენ შევქმნით, ეს ყველაფერი გადაეცა სკოლას, ასე ვთქვათ და მუდმივად ისარგებლებენ ამ ყველაფერს. ასევე ხარისხის კონტროლი, რომელიც საჭირო არის ამ სწავლების პროცესში, ესეც არის ჩვენი კომპანიის ნაწილი, რომელზეც ვართ პასუხისმგებლები, ასე ვთქვათ. და ასევე სასწავლო მეთოდოლოგია არის ძალიან მნიშვნელოვანი PBL-ი, რომლის დანერგვაც დავიწყეთ ევროპულ სკოლაში და ეს მეთოდოლოგია რეალურად ზრდის 21 საუკუნის უნარების მქონე პროექტებზე დაფუძნებული სწავლება, რომელიც ბავშვს აძლევს კომუნიკაციის, კრეატიულობის, კოლაბორაციისა და კრიტიკული აზროვნების უნარებს. შემფასე ენთუზიაზმი, სანამ ანა კიდე კითხვით გადმოვა თქვენთან. ენთუზიაზმი ბავშვების, ანუ ჩამოსულები უკვე. მე კითხვა მე შორენასთანაც მექნება ბოლო ნაწილში ზუსტად ახლა საუბრის მანამდე თქვენგან მაინტერესებს. რა ენთუზიაზმი ჩამოდი? მე გუშინიკ პირველ კლასელიც ვნახე. კი. რომელიც თამაშობდა, არ იყო ეს თლათ უკვე თამაში, მაგრამ თქვენგან მაინტერესებს მაინც შეფასება ამ ენთუზიაზმის. კი, ჩვენ რეალურად დავნერგეთ პროგრამები პირველიდან მე-10 კლასის ჩათვლით. ანუ პირველიდან მე-9 კლასის ჩათვლით ბავშვები სწავლობენ მომავლის პროფესიებს, ანუ იძენენ ტექნოლოგიურ უნარჩვევებს და hard skill-ები ქვია, ასე ვთქვათ, ამ ყველაფერს გლობალურად თუ შევხედავთ და შემდგომ მე-10 კლასში სწავლობენ სტარტაპებს და მეწარმეობას, რომლის ფარგლებს უკვე ამ ცოდნას აქცევენ კომერციულ პროდუქტად. რაც შეეხება პირველ კლასელებს, ისინი რობოტებს აპროგრამებენ უკვე, ეს ჩვენ გავუშვით საპილოტედ უკვე ევროპულ სკოლაში ეს პროცესი და ძალიან კარგად გამოსდით, ანუ სპეციალურად ისეთი კონსტრუქტორები არის თითოეულ საფეხურზე შერჩეული, რომ ბავშვმა შეძლოს იმ უნარების დაუფლება, რაც გვჭირდება.
სანამ გააბიჭებს მითხარი რა არის? ენთუზიაზმს რაც შეეხება, იცავს განსაკუთრებით ამ რობოტს. 1-2 ესეთი თანაწამყვანი და ან ევროპული სკოლა, ან ფაბლოვი მომადგება მე ზარალის ანაზღაურება. შორენა ენთუზიაზმი მაინტერესებს ამ შემთხვევაში თქვენგან შეფასებით შემდეგ ნაწილში. კაი, გასაგებია პირველკლასელები. მასწავლებლებს თავად ჩამავთ ეს ბავშვები ფაბლოვში. თუ იქ ინტერესი, ანუ ინტერაქცია როგორ დგება გასაგებია, მაგრამ აი ინტერესი როგორ იქნება, ან როგორ იქნებათ მე კონტაქტი თვითონ შეეძლებათ ჩასვლა და ამოუკიდებლად და ფაბლოვში ყოფნა, ეგ მითხარით. დიახ, მართალი ბრძანდებით, ამ ეტაპზე რადგან გაკვეთილები აქვთ, გაკვეთილის პროცესში სიამოვნებით ჩადიან ფაბლოვში და მუშაობენ. როგორც თქვენ ბრძანეთ და რაც გუშინ გაჩვენეთ, პირველკლასელები უკვე აპროგრამებენ რობოტს. მადლობა ჩვენს კომპანია მეგობარ ფირმას იმისათვის, რომ მეთოდოლოგია სწორად შეარჩიეს, ანუ ყველა ბავშვის ასაკზე გათვლილი ტექნოლოგიაა შეძენილი იმისათვის, რომ ისინი დაინტერესდნენ და სიამოვნებით მოვიდნენ გაკვეთილებზე. მაგრამ გარდა ამისა, სიუჟეტში ჩვენ ვნახეთ ერთ-ერთი გოგონა საუბრობდა, რომ აი ესო ბიოლოგიის გაკვეთილიდან არისო გაკეთებული, ესო ისტორიის გაკვეთილზე სახლი გავაკეთეთო. ანუ უკვე დაიწყო ნელ-ნელა და დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში უფრო მეტად იქნება, არა მხოლოდ ეს გაკვეთილები, არამედ სხვა საგნის პედაგოგებიც ჩაიყვანენ ბავშვს ფაბლაბში, იმისათვის, რომ თავიანთი პროექტები განახორციელონ. ოღონდ აი ამ განხორციელებაში დაჭირდება სწორედ ფაბლაბის აპარატურის გამოყენება. ამისათვის ფაბლაბი მზად არის, ანუ ეს მეორე მიმართულება გახლავთ. მასწავლებლებისთვის დაიწყო ვორქშოპების ჩატარება, იმისათვის, რომ ყველა სკოლაში არა მარტო STEAM მიმართულებით რასაგნებიც არის და მოგეხსენებათ, ეს არის საიენსები, მათემატიკა, ტექნოლოგიები და არტი დავამატეთ ხელოვნება. არამედ ყველა პედაგოგმა შეძლოს გამოიყენოს მაქსიმალურად თავისი საგაკვეთილო პროცესისთვის და ეს არის სწორედ ინტეგრირება და ეს არის კომპლექსურობა სკოლის, რომ არა მარტო სასახად ვერ იტყვი, რომ MIT-ის copy-paste-ია, არა ადაპტირებულია ქართულ ადაპტირებულია ჩვენ საგანმანათლებლო სისტემასთან. შეუძლია ამ ლაბს არსებული აღჭურვით, მიუხედავად იმისა, რომ გაზრდილია გაფართოებული, რომ მთელი სკოლის ყველა კლასის მოსწავლეების დატვირთვას გაუძლოს. ანუ ეს იყოს განაწილებული დროში და პირველ ყოვლისა უნდა აღინიშნოს ის, რომ ბავშვებს სასწავლო პროცესში დავაინტეგრირეთ ერთი საგანი, ევროპულ სკოლამ უზრუნველყო ის, რომ ბავშვებს ქონდათ ცალკე საგანი, რომელსაც ჰქვია რობოტიკსი და მომავლის პროფესიები და სწორედ ამ საგნის ფარგლებში ცხრილი გვაქვს ისე განაწილებული, რომ კლასები ჩადიან, როგორც მათემატიკას და ქართულს სწავლობენ, აქვთ პროგრამირება საგანი და აქვთ რობოტიკსი კვირაში ერთხელ, რომელსაც მიდიან და ითვისებენ სწორედ ამ ყველაფერს თითოეული საფეხურის მიხედვით. და რაც შეეხება ენთუზიაზმს, ზოგადად რაც დავიწყეთ სწავლება ბავშვებისგან ისმის შემდეგი ფრაზები, რომ ერთადერთი გაკვეთილია, რომელზეც წუთებს არ ვითვლი, არ მინდა რომ რობოტების გუშინ მაგალითად 6 საათზე გავუშვით და სიამოვნებით გვიანობამდე დარჩებოდნენ. და აი გიორგი ბოდიშით დავამატებთ, დიახ ბრძანეთ. თუმცა ამჟამად ვაკეთებთ იმას, რომ აი ეს PBL-ი, რაც ვახსენეთ, სწორედ ესეც იწვევს ძალიან დიდ ინტერესს ყველა საგნის ბავშვების მიმართ, რადგანაც ამის ფარგლებში ბავშვები უკვე რეალურ პროექტებს ახორციელებენ, მათთვისაც უფრო სახალისო ხდება და ინფორმაციასაც უფრო ადვილად. მშობლების ფრაზა, რომ ჩემი შვილი ინტერნეტში დაძვრება უკვე აღარ არის მაღალი სტანდარტის, ჩემი შვილი რობოტს აპროგრამებს, ეგ არის მინიმალური რობოტი მიყიდეო, მე ნახავ. დიახ, ეს ინტერესიც მართალი ბრძანდებით გავიჩნდათ. ანუ გიორგი მახსენა და მაინც დავაზუსტებდი, ანუ ორი გაკვეთილი გვაქვს პრაქტიკულად ყველა კლასში, ერთი გაკვეთილი ეს არის რობოტიკსი, სადაც ფაბლაბში ატარებენ ბავშვები და გარდა ამისა გადავწყვიტეთ, რომ აი ეს საქართველოში ცნობილი ICT ინფორმაციული და საკომუნიკაციო ტექნოლოგიები შეგვეცვალა პროგრამირების გაკვეთილებით და პრაქტიკულად პროგრამირება აუცილებლად რობოტიკის პროგრამირება ეს მომავალია. ანუ დიახ, კოდინგს ვასწავლით იმისათვის, რომ რობოტები დააპროგრამირონ და ეს რაღაც ხელოვნური ინტელექტზე გასვლა უკვე სკოლაში მოახდინოთ. და ასე რომ დილის 9-ის ნახევრიდან საღამოს 7-8 საათამდე თუ არიან მოსწავლეები, ჰაკათონებს რო დავიწყებ, ჩაბატკვირა სკოლაში გვეყოლებიან და რა ვიცი, დიახ. მე მაგას საკუთარ ოჯახზე გამოვსდი, მაგას ვატყობ მალე. მადლობა შორენა აბესაძეს მოგზაურობისთვის, იგი ევროპული სკოლის ინოვაციური ტექნოლოგიების დეპარტამენტის ხელმძღვანელია. გიორგი ხაჩიძე, Future Laboratories ოპერაციული დირექტორი, აგერ შორენასთან ერთად მოკიდეთ ხელი ირაკლი ქაშიბაძეს, ყველაფერის დანარჩენი რობოტები იქ რო დაძვრებოდნენ, დაფრინავდნენ და დადიოდნენ გუშინ. ოღონდ ისე რომ
ჩემს კომპიუტერზე მივაერთებ, არ დაჭირდება არანაირი აპდეითი, საიმისოთ რომ ყველაფერი აქ გავმართოთ სტუდიაში და ეს უახლოეს მომავალში გავაკეთოთ. ამაზე წამი დაგიკავშირდებით, რომ აქ იყოს ყველაფერი განლაგებული. მართლა ყველაფერი მოძრაობა, აფუმრობ, გადაღებული მაგ. თანაც ბავშვების მიერ იყო. ბავშვების მიერ მართვადი. არა, ბავშვები არ მოიყვანოთ, მშობლები დაგვერევიან, გაკვეთილსაც დენენ, არ გვიქ. აი თქვენ ჯობია. რეკლამაზე გავიდეთ, სულ მალე რამდენიმე წუთში ბრუნდებით პირდაპირ ეთერში საქართველოს რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე გიგაკაცია იქნება ჩვენი დღევანდელი საქმიანი დილის ბოლოს მოარი. საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის 2018 წლის აგვისტოს მიმართვის საფუძველზე აუდიტის სამსახურმა გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის ბოლო 2 წლის შესაბამისობის აუდიტი რამდენიმე დღის წინ დაიწყო. შედეგები კომპანიის აუდიტისა, რომელიც ინფრასტრუქტურის სამინისტროს 100%-იანი წილობრივი მონაწილეობით არის შექმნილი, კერძო სამართლის იურიდიული პირია, ჯერ არ ვიცით, თუმცა ამასაც აუცილებლად დავაუდებით. და ვიდრე აუდიტის შედეგები იქნება კომპანიაზე, რომელიც ურბანული ტიპის დასახლებისთვის მთელი საქართველოს მასშტაბით წყალმომარაგების და წყალარინების ქსელით მომსახურებას ახორციელებს, რამდენიმე თემას საქმიანი დილის სტუდიაშიც გავივლით და ამაში გიგაკაცია საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე დაგვეხმარება, რომელიც უკვე ჩვენთან სტუდიაშია და მას კიდევ ერთხელ მოგესალმებით. რეალურად თბილისის, ბათუმის, რუსთავის და კიდევ რამდენიმე ქალაქის გარდა და აჭარის გარდა ყველა მთელი ქვეყნის მასშტაბს მოიცავს ეს სტრუქტურა. ჩვენ რამდენჯერმე გქონდა შეჯამებისას იმის ვთქვათ განხილვა რა დაფარა რეალურად რეაბილიტაციის პროცესში, როცა გვაქვს ჯერ კიდევ ისეთი ქალაქები და ადგილები, სადაც წყალმომარაგება არ არის უზრუნველყოფილი. დღეს სად ვართ და მე გავყვეთ დეტალურად სხვა სამართალს. თავიდან ვიტყვი უბრალოდ კომპანიის შესახებ, ცოტა პატარა ზაზუსტებას. კომპანია თვითონ ოპერირებს მსხვილ ქალაქებში და დაბლებში, სადაც არის გარკვეული არეალი უკვე შემოსაზღვრული, ასევე ოპერირებს 304 სოფელს. დანარჩენი საქართველოს ტერიტორია ჩვენ დღევანდელი კანონმდებლობით და მოწყობით ადგილობრივი მუნიციპალიტეტების საკუთრებაშია და არიან ვალდებული რომ ადგილობრივი მუნიციპალიტეტებმა ასე რომ ვთქვათ მოაწყონ წყალმომარაგებისა და ანალიზაციას. სამინისტროს ქვეშ არის. ჯამში ასე რომ ვთქვათ ირიბად შეგვიძლია ვთქვათ რომ სამინისტროს ქვეშ ვინაიდან მუნიციპალიტეტები დღეს დამოუკიდებელი ერთეულები არიან, უშუალოდ სამინისტროს არ ექვემდებარებიან, მაგრამ რა თქმა უნდა სახელმწიფოს ქვეშ შეგვიძლია დავარქვათ ეს სამინისტრო იქნება თუ სახელმწიფოს კოლგის ქვეშ არის. ესეგებია. და კითხვა იმ გეგმით, რომელიც იყო რა ეტაპზე ვართ და მივყვეთ პროექტებს დეტალურად. თვითონ გეგმას რაც შეეხება, მინდა გარკვეული სიზუსტე შემოვიტანო დღეს მდგომარეობით თუ ზოგადად არა რომ ვისაუბროთ ჩვენ ინფრასტრუქტურაზე და იმ პროექტებზე, რომელსაც კომპანია ახორციელებს, 90-იანი წლების მერე მოყოლებული ჩვენი დღევანდელი ინფრასტრუქტურა, რაც ეხება წყალმომარაგებას, ჩვენი რეგიონებისა და ეხება წყალკანალიზაციას, არის საკმაოდ მოძველებული, ფაქტიურად არ არსებობდა. ერთ-ერთი ყველაზე კაპიტალტევადი დარგია, სადაც საკმაოდ დიდი რაოდენობის ინვესტიცია უნდა ჩაიდოს. გეგმის მიხედვით რაც ხონდა თვითონ წყალმომარაგების კომპანიის ყველა ქალაქში გვაქვს დაწყებული პროექტები, შეგვიძლია ვთქვათ, რომ 80% უკვე სრულდება. ეს გეგმებიც იყო, სულ არის 600 მილიონ ლარზე საუბარი, რაც არის და მიმდინარე პროექტები შედგება და ჩაიდო 2013-2018 წლების პერიოდში. უბრალოდ რა თქმა უნდა გვაქვს გარკვეული ჩამორჩენებიც არის ესეთი ჩამორჩენები როგორც დავუშვათ ქალაქ ქუთაისში სუფთა შესრულებული ტექნიკური შესრულების მიხედვით თვითონ საინვესტიციო გეგმით რაც იყო გათვალისწინებული მეტნაკლებად თვითონ კომპანია მიყვება. მიმდინარე ეტაპზეც ასევე ჩვენ გეგმავთ სამომავლოდ აღნიშნული ინვესტიციების გაზრდას. უბრალოდ აღნიშნული სრული გეგმა და ასე რომ ვთქვათ სტრატეგია კომპანიის დღეს მუშადება. ნამდვილად არ არის ასე რომ ვთქვათ არსებული არც არსებობდა მანამდე საქართველოს მთლიანად წყალმომარაგების პრობლემების აღმოფხვასთან და მინიმუმამდე დაყვანას, იმიტომ რომ აღნიშნული პრობლემა მეტნაკლებად სულ იქნება.
და ეგ დოკუმენტი ყველაფერს მოიცავს, კიგა? იცით როგორ არის, უნდა მოიცავდეს იმ ძირითად გამოწვევებს, რომელიც წინაშეც დღეს აღნიშნული დარგი დგას. სტრატეგია არის ასე ვთქვათ. სტრატეგია, რომელზეც ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომავალ დასაწყისში გვექნება ორი სიტყვით შევეხები ამ პრობლემებს. მან იქამდე დავაზუსტებოდი თუ შეიძლება. 600 მილიონი თუ სწორად არის ათვისებული სრულად? განხორციელებული ინვესტიცია 13-დან 2018-მდე გეგმაში რა თანხა რჩება, თუ რჩება ამ ჩამორჩენების გაფორმებით? დიახ, ასათვისებელი. თუ არის თქვენად როცა რამდენიმე დღეს თანხები ძალიან გასაგებია თქვენი კითხვა, სულ 150 მილიონი იყო წყალმომარაგების ბიუჯეტი 90%. მიმდინარე წელს. მიმდინარე მესამე კვარტალით იყო 90% შესრულებული და არანაირ ჩამორჩენას არ ველოდებ, ფაქტს საუბარია 25 მილიონზე, რომელიც წლის ბოლომდე აითვისება. უბრალოდ ჩამორჩენები არის თვითონ კომპანიის მხრიდან შესრულების კომპანიის მხრიდან არა, ძირითადად ჩამორჩენები იყო ერთ-ერთი მაგალითად კონტრაქტორის მხრიდან, რომელიც არის ქუთაისში ერთ-ერთი ჩვენი რთული პროექტია, ეს არის თურქული კომპანია SMK, რომელიც ახორციელებდა ახორციელებს ამ პროექტებს და ეს არის ასე ვთქვათ ბუნებრივი რამოდენიმე ზოგადად კომპანიებთან ურთიერთობაში ძირითადი პრობლემა რა ხდება ხოლმე? არის თუ არა სხვა ინფრასტრუქტურული პროექტების ნაწილში დასახელებული თქვათ პრობლემები ამ შემთხვევაში წყალმომარაგებასთან დაკავშირებითაც იგივენაირი გულისხმობ კვალიფიციურობას, ტექნიკის განაწილებას და ასე შემდეგ. აქაც ეს კითხვები არ მინდა გაგიკვირდეთ, რაც გულისხმობ. არაკეთილსინდისიერი კონტრაქტორები, ანუ კვალიფიკაცია ჩვენგან მისაცემი რთულია, კითხვას უკავშირდება კიდევ ეს თემა, რომ ინფრასტრუქტურული მიმართულებით ეს არ ეხება მხოლოდ წყალმომარაგების კომპანიას, ბევრია ესეთი თემა, უბრალოდ ჩვენგან არის ესეთი ჩაკითხვა ამ ტერმინიდან გამომდინარე, ჩვენ, ანუ ამ შემთხვევაში გულისხმობ მთავრობას, როგორც კონტრაქტორს, თავისი ვალდებულებები სრულად აქვს შესრულებული და რეალურად საქმე გვაქვს არა პასუხისგებლიან კონტრაქტორთან, თუ მას შეუძლია გიგაი რომელიღაც ინტერვიუში ჩვენთან, თქვენ შემდეგ მოვიდეს და თქვას, რომ მე გრაფიკით არ მივიღე დაფინანსება დროულად ან რაღაცა ამდაგვარი. მოდით ასე ვიტყვი, უბრალოდ რომ შევეხოთ თვითონ წყალს უშუალოდ რა შეეხება სხვა ინფრასტრუქტურული პროექტებიდან განსხვავებით. წყალი არის ბევრად რთული, ჩვენ შეგვიძლია რაღაც გზაზე რო საუბრობთ, ნაწილობრივად გაკეთდეს ის შეიძლება ექსპლუატაციაში შევიდეს. წყალზე როცა ვსაუბრობთ, ციკლი უნდა იყოს სრულად და სრულად. ეს არის რეზერვუარიდან გამწმენდით მოსახლეს ონკანში უკვე უნდა მოსდიოდეს გაწმენდილი სუფთა წყალი. შესაბამისად ტექნოლოგიურად ბევრად რთულია. და ეგ პრობლემები რაც თქვენ დაასახელეთ, ასეთ სამხრივად ვერ ვიტყვი, რომ ან სახელმწიფოზე თანხების მიღებაზე არ არის საუბარი, იმიტომ რომ ჩვენი მსხვილი პროექტები ყველა დონორებით მიერ ფინანსდება, დონორებით მიერ დაფინანსირებული არის საერთაშორისო ტენდერის წესებით, მან თანხის მიღება არ მიღება, ეს ფაქტურად არ არსებობს. ძირითადი პრობლემა მინდა ვთქვა, რომ არის გამოწვეული, რაც დღეს ჩვენ ვეჯახებთ როგორც კონტრაქტორი, რა თქმა უნდა არსებობს გარკვეული არაკეთილსინდისიერი კონტრაქტორები, ასევე შეგვიძლია ვთქვათ არაკეთილსინდისიერი ცოტა შეუცვლელ პროფილს და დავარქმევ არაპროფესიონალი მენეჯმენტი, ვინც კომპანიამ ჩამოიყვანა. შეიძლება კომპანია იყოს საკმაოდ ავტორიტეტული, იგივე ევროპულიც, იგივე დიდი პროექტების შენასრულები, უბრალოდ ის სტაფი ვინც ჩამოვიდა. საოპერაციო რისკები არსებობს, ადამიანური ფაქტორი არის ძალიან მაღალი ამ პროექტებში და ყველაზე მთავარი რაც არის, ჩვენ რაც ვცდილობთ უკვე ბოლო 6 თვეა განსაკუთრებით ინტენსიურად, ყველაზე მეტი დიდი შრომა უნდა ჩაიდოს არა უშუალოდ პროექტის შესრულებისას, არამედ ყველაზე მთავარი რაც არის სწორი პროექტის დადება. ვინაიდან პროექტი იყო თავიდან არასწორი, მე უკვე ერთმანეთზე ასე რომ ვთქვათ, სახელმწიფოს მხარე იქნება დამკვეთი კონტრაქტორი, მიდის საკმაოდ ისეთი რთული პროცესში, ზეაჭვური რეაქცია, რომელშიც ასე რომ ვთქვათ, ძალიან დიდი დრო იკარგება, ენერგია და საბოლოოდ ზარალდება. რომელ რეგიონში არის ყველაზე დიდი გამოწვევა წყალმომარაგების? ყველაზე კრიზისული სიტუაცია მაინც რომელი არის? ასე რომ ვთქვათ, რეგიონებში არის გურიაში. და მეორე მხრივ კახეთში საკმაოდ დიდი რაოდენობის თანხები ჩაიდო იგივე ამ პრობლემატიკაზე რაც ვისაუბრეთ ჩვენ, ვინაიდან რამოდენიმე პროექტი არ არის დასრულებული და წლის ბოლოს დასრულდება 9 პროექტი და 4 პროექტი გადადის მომავალ. საგრძნო პროექტების დასრულების შემდეგ მეტნაკლებად
მოგვარებული იქნება კახეთის რეგიონის ქალაქების პრობლემა, შემდეგი უკვე გვჭება მისი ადგილობრივი მომარაგებასთან ერთად ხარისხის კონტროლის რამდენად არის დღეს მოგვარებული, ანუ იქ სადაც ვამბობთ, რომ 80% თქვენ რაც ახსენეთ, ის რიცხვი მოგვარებულია პრობლემა წყალმომარაგების, შეგვიძლია ჩავთვალოთ თუ არა, რომ ეს გულისხმობს მათ შორის ხარისხის 80% დავაზუსტებ, ეს არის პროექტები, რა ჩვენ განვახორციელებთ და ასე პირდაპირ კორელაციაში ვერ გავაკეთებ, რომ 80%-ის პროექტი, ეს ნიშნავს, რომ 80%-ის არა, იმ პროექტებიდან, რომელიც დასრულებულად რომელსაც მიიჩნევთ. ერთი იმას დავაზუსტებ, რომ არის თანამედროვე პროექტები, რაც ჩვენ მიერ ხედება, ეს არის თანამედროვე ტექნოლოგიების გათვალისწინებით, სადაც ადამიანის ფაქტორი არის საკმაოდ მინიმუმამდე დაყვანილი. შესაბამისად, წყლის ხარისხიც 100%-ით შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის ნორმალური და მისაღები, რომელშიც ფაქტურად ცდომილებები არ გვაქვს. ხოლო იმ პროექტებში, რომელშიც არის ფრაგმენტულად გაკეთებული, ანუ ესაა ნაწილობრივი რეაბილიტაცია ძველი ინფრასტრუქტურის, ან არსებული დიდი ავარიების აღმოფხვრა. მაგ შემთხვევაშიც კომპანია ინტენსიურად მუშაობს, ჩვენ გვაქვს 8 რეგიონალური ლაბორატორია საქართველოს ფარგლებში, 40 ადგილობრივი ლაბორატორია, სადაც ინტენსიურად ხდება წყლის ხარისხზე შემოწმება. უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ ისი ძველი ინფრასტრუქტურები, სადაც არსებობს 60-იანი წლების და ჯერ ვერ მოხდა მისი რეაბილიტაცია, იქ მიმდინარეობს ინტენსიური კონტროლი წყლის. ოღონდ რა თქმა უნდა მოსახლეობას არ ვაწვდით ჩვენ უხარისხო წყალს, ოღონდ ხშირ შემთხვევაში ხდება ავარიები, ამის გამო ხდება გათიშვები, მოსახლეობა სანამ არ განიწმინდება ეს წყალი არ მიეწოდება და ასე შემდეგ. ამიტომ სირთულეები ნამდვილად მართლაც დაკავშირებით უფრო რთული არის ოპერაცია. ადამიანის ფაქტორია, ოპერირება ბევრად რთულია და ტექნოლოგიურადაც საკმაოდ იგივე წყლის ხარისხს, რასაც ვიზახით 60-იან წლებში რაც მიეწოდებოდა, დღეს ის შეგვიძლია ვთქვათ, რომ უხარისხო წყალი იყო, იმიტომ რომ გასაკვირის სულაც არ უნდა იყოს. კარგი, ეს გეგმებზე მინდა გადავიდეთ. გეგმებამდე მაქვს ერთი კითხვა. სრული და თანამედროვე ტექნოლოგიები მოიცავს აღრიცხვიანობის სისტემასაც. ამის გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია, გქონდეს ხარისხიანი წყალი და მეორე მხრივ ის არ ღირიცხებოდეს აღრიცხვიანობის თემა, აღამრიცხველები, რომ შემდეგ უკვე გაიმართოს ბილინგი და მოხდეს ყველაფერი სწორად, ეს რამდენად თამბდევია და რამდენად არის ამ თქვენ პირადად როგორც ministris მოადგილე როგორ გაუპირეთ ეგ არის აუცილებელი პირობა რომელიც უნდა გაკეთდეს ამიტომ საერთაშორისო დონორების მიერ და ვიტყვი რომ ჩვენი კაპიტალური დანახარჯები წყალში რაც იდება სადაც 90% მოდის დონორების თანხებზე აქ ბიუჯეტის მონაწილეობა არის 10-15%-ით შესაბამისად ყველა პროექტში დევს აღრიცხვა აბონენტად დაყვანა და შესაბამისი სრული ციკლის დაცვა. ამანოდროულად დავამატებ, რომ SCADA სისტემები, რაც ნიშნავს საერთოდ ავტომატურად მართვა აღნიშნული პროექტების. ერთ-ერთი დამატებითი, რაც არის მით უმეტეს, როცა რეგიონებზე ვსაუბრობთ ჩვენ, არის როცა საუბრობთ სოფლის მოსახლეობაზე, არაურბანულ მოსახლეობაზე, მან აღრიცხვის თემა კიდევ უფრო მწვავედ დგას, ვიდრე დიდ ქალაქებში, ვინაიდან ხშირ შემთხვევაში ესეც დიდი პრობლემაა ჩვენ წყალმომარაგების საფხულის პერიოდში განსაკუთრებით პიკურს ვეძახით ჩვენ აღნიშნული ჩვენი ასე რომ ვთქვათ მილიონებით დახარჯული წყალი რომელიც მერე იწმინდება და მეტნაკლებად გარკვეული რესურსი გააჩნია თავის შეზღუდულობის კუთხით იყენება სოფლის მეურნეობის ირიგაციისთვის და შესაბამისად არის რეგიონები მაგალითად იგივე კახეთი სადაც გარკვეული სოფელი თუ არ არის ეს ძველი არაახალ პროექტებზე ზახი აბონირებული და როგორც ის იყენებს სარწყავად და ამ დროს შეიძლება ვიღაც გვერდზე მეზობელი უწყლოდ დარჩეს. კარგი, 2019-ის გეგმებზე მინდა გადავიდეთ, რომელიც როგორც ხომ სტრატეგიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი იქნება, რომელიც 2018-დან შემდეგ ეტაპს გულისხმობს. რას მოიცავს ის და თქვენ ახსენეთ პროექტირება კომპანიების მხრიდან. თქვენ რამდენად ზუსტი გეგმა გაქვთ ამ შემთხვევაში? ჩვენ ახლა მიმდინარე ეტაპზე ფაქტურად კომპანიას თავის მხრიდან დასრულებული აქვს ბიუჯეტზე მუშაობა პარლამენტში დეკემბრის დასაწყისში მე მგონი საბოლოო დამტკიცდება. შეგვიძლია თანხის მოცულობა? კი, თანხის მოცულობა შეგვიძლია. საუბარი არის 200 მილიონი ლარამდე თვითონ კომპანიის მხრიდან, ამ 200 მილიონი ლარიდან არის საუბარი 180 მილიონი არის დონორების ფული. ძირითადად ჩვენ პარტნიორები არის აზიის განვითარების ბანკი, მომავალ წლიდან ვიწყებთ გერმანიის განვითარების სააგენტოსთან, ასევე საფრანგეთის განვითარების სააგენტოსთან 20 მილიონი არის დაგეგმილი ბიუჯეტის თანხებით. ერთსაც დავამატებ მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ, რომელიც უშუალოდ ამ კომპანიასთან არა, მაგრამ იგივე სამინისტროს ხოლმე ქვეშაა
სადღაც 90 მილიონი ლარამდე არის დაგეგმილი წყლის პროექტები, რომელიც განხორციელდება უშუალოდ რეგიონებში. 2019 წლიდან საერთაშორისო დონორების სიაც ფართოვდება, როგორც ახლა გავიგეთ. ეს ნიშნავს თორე იმას, რომ შეიძლება ეს 200 მილიონი გაიზარდოს, კიდევ დამატება მოხდეს. თუ ამის მოსაძებად გჭირდებათ დამატება? ამ ჩვენ გვაქვს გეგმა, ვინაიდან როცა ვიძახით 200 მილიონს, ეს 200 მილიონი შედგება გზელვადი არც ერთი წყლის პროექტი არ არის, ასე რომ თქვით, სიას გარდა არ არის რამოდენიმე წლიანი. შესაბამისად, პროექტების უცებ გაზრდა და დამატება შენ შეიძლება შევიწყოთ პროექტირება. ეჭვმეპარება, რომ დიდად გაიზარდოს, ვინაიდან იგივე შეცდომას დაუშვებთ, რომ არსებული არასრული პროექტით დავიწყოთ. თანხების მოძიებაზე არის. თანხები მოძიებული არის და აღნიშნული მოძიება მაგალითად ვიტყვი, რომ საფრანგეთის სააგენტომ გამოყო ძიმე მდგომარეობა გვაქვს ხაშურში და მომავალ წელს უკვე გაზაფხულიდან დაიწყება ხაშურის რეაბილიტაციის პროცესი, სრულად ხაშურის კანალიზაციას და წყალმომარაგებას ეხება. ასევე გვაქვს იმერეთის, ვანი, ბაღდადის, სამტრედია, ეს არის საუბარი უკვე EIB-დან, ანუ ევროპის საინვესტიციო ბანკიდან. ეს ყველაფერი დროში გაწერილი და საკუთრებული გრაფიკით. ანუ ეს იქნება 2019 წლის სამიზნე ქალაქები და რეგიონები. სია უფრო გრძელია, მე შეგვიძლია უფრო დეტალურად სხვა დროს ვისაუბროთ. დავალდებით დეკემბერშიც წარდგენ ასეთი იმ პროექტების, რომელიც თქვენ დაანონსეთ. დიდი მადლობა სტუმრობისათვის. ილაკაციას მადლობა, იგი საქართველოს რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილეა. მადლობა მას მობრძანებისთვის. ჩვენ ვასრულებთ საქმიან დილას. სულ რამდენიმე წუთში TV პირველი საინფორმაციო სამსახური უკვე პირველი გამოშვებით ამოიფოქება თქვენთვის. მას შემდეგ კი არჩეულებრივი მარიამ ადამია წარმოგიდგენთ დღევანდელ ქალების ნარატივს. ეს ყველაფერი არც მეტი, არც ნაკლები ჩვენი პარტნიორების ახალი ნათების შოურუმიდან მოხდება. პირდაპირ ფორუმიდან და იმ არაჩვეულებრივი სივრციდან, საიდანაც მარიამ ადამია წარმოადგენს ქალების ნარატივს. მას შემდეგ კი უკვე ბექა ზაგბაციკაძე ჩავაყენებ საქმის კურსში ბიზნესი და ეკონომიკის სიახლეების. კარგი დროებით, მე გემშვიდობებით, ხვალ დილით შევხვდებით კვლავ ერთხელ.